ცნობთ ამ ტექსტებს. ასევე შეგვეძლება რომ ვილაპარაკოთ ეგზისტენციალიზმსა დრამატურგიაში და ვილაპარაკოთ მაგალითად ეჟენ იონესკოსა და სემიუელ ბეკეტის ძალიან ცნობილ და საინტერესო პიესებზე. ასე რომ ეგზისტენციალიზმი არ არის მხოლოდ ფილოსოფიური მიმდინარეობა, ის გახლავთ ლიტერატურული მიმდინარეობაც და ჩვენ ჟან-პოლ სარტრის ხსნით, ან სარტრის გვიხსნის ჩვენ თუ რა არის ეგზისტენციალიზმი და აი ამ სარტრის ახსნას გავყვებით, შევეცდებით გაგიგოთ, რისი გადმოცემა სურს სარტრს და რას გვეუბნება ის ეგზისტენციალიზმზე და რა თქმა უნდა შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ჩვენ დასკვნები გავაკეთოთ. ასევე ეგზისტენციალისტთან დაკავშირებით არ შეიძლება არ ვახსენოთ სიზიფეს მითი და ყველაფერი ასე ვთქვათ სათავეს იღებს სიზიფეს მითიდან და ასევე ბრენ კირკეგორის დანიელი ფილოსოფოსის აბრაამის დილემიდან. ამაზეც ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ სარტრს თავის ტექსტში აქვს განხილული ეს აბრაამის დილემა, რაც კირკეგორის ტექსტიდან მოდის და საერთოდ ეგზისტენციალიზმის მამამთავრად მაინც ვილიამ კირკეგორი მოიაზრება. და შევეცდებით, რომ გავიგოთ ეგზისტენციალიზმის ზოგადად, რაც თვითონ სიტყვაც გვეუბნება, რომ ეს ნიშნავს, ასე ვთქვათ, არსებობას, ანუ არსებობაზე ფიქრს, არსებობაზე ფიქრის დაწყებას, ანუ რა არის ადამიანის არსებობა და რა არის მისი არსი. აი ამ კითხვებზეც შეეცდება სარტრი რომ გვიპასუხოს. მე შემიძლია გაგიზიაროთ სლაიდები, თუ რა თქმა უნდა სურვილი გაქვთ და ჰოსტინებას მომცემს რომ გავაზიარო. სარტრული გაზიარების ფუნქცია. ხო, წაგადა მომსაუფლება, დიდი მადლობა. ჟან-პოლ სარტრი, უბრალოდ სლაიდებზე არის გარკვეული საკითხები. ასე ვთქვათ, მიმანიშნებელი საკითხები, რაც შეიძლება უკეთ ახმასა და გაგებაში დაგვეხმაროს, ამიტომ შეიძლება რომ სლაიდები ამ მიმართულებით გამოდგეს. ესე სარტრი, როგორც გითხარით, აი ამ ლექციაში ეგზისტენციალიზმი ჰუმანიზმია ცდილობს გვაჩვენოს თუ რა პირველ რიგში რა ბრალდებები არსებობს ეგზისტენციალიზმის წინააღმდეგ და რატომ არის ეგზისტენციალიზმი ჰუმანიზმი. სარტრი ამბობს, რომ ეგზისტენციალიზმს ხშირად ადანაშაულებენ იმაში, რომ ადამიანის ამაოების განცდის გაღრმავებას აკეთებს და ასე ვთქვათ, ადამიანებს აჩვენებს, რომ ყველაფერი ამაო. ანუ ეს არის პირველი ბრალდება ეგზისტენციალიზმის მიმართ და მართლაც ალბათ არ არის გასაკვირი ამ ბრალდების შინაარსი, რადგან თუ კი ეგზისტენციალისტურ ტექსტებს გავეცნობით, ხო, მაგალითად ჩვენ ვახსენეთ ალბერ კამის უცხო, იქ ნამდვილად ჩანს აი ეს ამაოების განცდა და თითქოს ეგზისტენციალიზმი აი ამ ყველაფრის ამაოებას უსვამს ხაზს, თითქოს აღარაფერს აღარ აქვს აზრ და აი ეს არის პირველი ბრალდება, რასაც ეგზისტენციალიზმს უყენებს. მეორე ბრალდება არის ადამიანში, ხო, ადამიანის სიმდაბლეზე ხაზის გასმა, რომ ადამიანი არ არის, ასე ვთქვათ, კეთილშობილი არსება, რომლის მიზანიც არ არის მხოლოდ სიკეთე, რომ ის არის თავისი არსით საკმაოდ ცოდვილი, ცოდვისკენ მიდრეკილი, მას აინტერესებს და სურს ბოროტებაც, ვიც და ეგზისტენციალიზმი ამას ხას უსვამს. ანუ ეს არის კიდევ ერთი ბრალდება ეგზისტენციალიზმის წინააღმდეგ. ხო, და ადამიანურ წამოწყებათა სინამდვილის და სერიოზულობის უარყოფა. ხო, აი ეს ისევ გვაბრუნებს ამაოების განცდასთან, ანუ იმასთან, რომ ეგზისტენციალიზმი გვეუბნება, რომ ადამიანის არსებობა სინამდვილეში, ანუ ის, რასაც თითქოს ის ემსახურება, ყველაფერი არის ამაო.
რომ ყველაფერი რაც ადამიანს გონია რომ სერიოზულია და იმსახურება რაღაცა თავისი ცხოვრებით ამ სერიოზულ მიზანს ეგზისტენციალიზმი ამ მიზნების სერიოზულობაში აეჭვებს პირველ რიგში ადამიანს. ანუ ეს არის ის ბრალდებები, რასაც უყენებენ ეგზისტენციალიზმს. ნახეთ, როგორ აბათილებს სარტრი ამ ბრალდებებს. უფრო სწორად, მე ვიტყოდი, რომ კი არა აბათილებს ამ ბრალდებებს სარტრი, არამედ გვაჩვენებს, რომ სინამდვილეში, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია ეს ბრალდებები მართებულიც იყოს, სინამდვილეში ყველაფერი არც ისე ადვილადაა, როგორც ერთი შეხედვით ჩანს და სარტრი გაგვიწყვება იმ სიღრმეებისკენ, სადაც შეგვიძლია რომ ეგზისტენციალიზმის ნამდვილი საზრისი დავინახოთ, რომ სინამდვილეში შესაძლებელია მართლაც ეგზისტენციალიზმი გვეუბნებოდეს, რომ ყველაფერი ამაოა, თუმცა ამის უკანაც შეიძლება იმალებოდეს საზრისი და უფრო მეტი საზრისი, ვიდრე ადამიანებს თავიანთ ადამიანურ წამოწყებათა სერიოზულობაში ჰგონიათ. ახლა პირველ რიგში ალბათ უნდა განმარტოთ თუ რას ნიშნავს ის, რომ არსი წინ უსწრებს არსებობას და რატომ უპირისპირდება, რა არის ეს ქრისტიანული ეგზისტენციალიზმი თავისთავად და რატომ მიიჩნევს სარტრი, რომ სინამდვილეში არსებობა წინ უსწრებს არს. ანუ ქრისტიანული ეგზისტენციალიზმი, ანუ ქრისტიანული გაგება ეგზისტენციალიზმისა ამბობს, რომ ჯერ არის არსი, ანუ ჯერ არის ჩანაფიქრი და შემდეგ არის ადამიანი, ხო? შემდეგ იწყებს ადამიანი არსებობას. ანუ ჯერ არის ადამიანი როგორც ღვთიური ჩანაფიქრი, ხო, თუ ქრისტიანულ ეგზისტენციალიზმს ელაპარაკობ, ჯერ ის არის ღვთიურ გონებაში, ხო, ის არის ღვთიური ჩანაფიქრი და შემდეგ ის იწყებს არსებობას. სარტრი გვეუბნება, რომ სინამდვილეში ის წარმოადგენს ათეისტური ეგზისტენციალიზმის, ასე ვთქვათ, მიმდევარი გახლავთ და გვეუბნება, რომ მისი მოძღვრება სინამდვილეში ეფუძნება პოსტულატს, რომ არსებობა წინ უსწრებს არს. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია ამისი გაგება, იმიტომ რომ როგორც გითხარით, უნდა აი პირველი ბრალდებებიდან, პირველი სამი ბრალდებიდან ჩვენ უნდა მიუყვეთ და ნელ-ნელა ყველა გავაპათილოთ და შესაბამისად უნდა გავიგოთ ეს თითოეული არსებითი საკითხი და შემდეგ მივიდეთ ამის გაბათილებამდე, ხო? აი ეს რას ნიშნავს, რომ არსებობა წინ უსწრებს არს? მე მგონი გავიგეთ, რას ნიშნავს, რომ არსი წინ უსწრებს არსებობას. ესე იგი, ჯერ არის ჩანაფიქრი ადამიანის ღმერთის მიერ, ადამიანის ჩანაფიქრი, შემდეგ ის იბადება და იწყებს არსებობას. შესაბამისად, ადამიანს ჯერ აქვს არსი, როდესაც ის იბადება და შემდეგ იწყებს არსებობას. სარტრი ამბობს, რომ სინამდვილეში არსებობა, ანუ თავისთავად არსი, არ შეიძლება ადამიანს თავიდანვე ჰქონდეს, რადგან არსი არის ის, რაც უნდა მოიპოვო. ანუ ის, რომ შენ მაგალითად არსებობ, ის, რომ შენ დაიბადე, ეს თავისთავად არნიშნავს იმას, რომ შენ გენიჭება არსი. სარტ მოყავს ქაღალდის საჭრელი დანის წარმოების მაგალითი და ის ამბობს, რომ მაგალითად არსებობს ეს ქაღალდის საჭრელი დანა. ის თავისთავად არსებობს, მაგრამ როდესაც აქვს მას არსი, როდესაც მას ენიჭება გარკვეული ფუნქცია, ხო, წინაპრდ შემთხვევაში ის მხოლოდ არსებობს. და ჩვენ როდესაც ადამიანზე ვლაპარაკობთ, როდის შეიძლება მას ჰქონდეს არსი? მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როგორც სარტრი გვეუბნება, როდესაც თვითონ ადამიანი თავისი თავისგან რაღაცას აქცევს. და სარტრი აქ ამბობს ძალიან საინტერესო ფრაზას. ადამიანი არის არამხოლოდ ის, როგორადაც საკუთარი თავი ესმის, არამედ ის, რაც სურს საკუთარი თავი.
ანუ ცოტათი შეიძლება რთული გასაგები, ამიტომ აღსნი ასე. ანუ რასთან გვაქვს საქმე, ნახეთ, ესე იგი ადამიანი, რომელიც დაიბადა და სარტრის შემდეგ გვეტყვის, რომ ადამიანი არის არსება, რომელიც გადასროლილია რეალობაში, გადაგდებულია, გატყორცნილია, ანუ უფრო სწორი ალბათ გადაგდებულია რეალობაში. ანუ ადამიანი დაბადებიდან არის რეალობაში გადაგდებული არსება, რომელმაც საკუთარი თავი თვითონ უნდა შექმნას. ანუ უნდა გახდეს ის, ვინაც სურს, რომ იხილოს საკუთარი თავი. Და არა მხოლოდ იმად, რადაც სურს საკუთარი თავი, არამედ რადაც საკუთარი თავი ესმის. ანუ ადამიანმა თავისი არსებობის განმავლობაში იმისთვის, რომ მას ჰქონდეს არსი, უნდა გაიგოს, ვინ არის, რად სურს, რომ საკუთარი იყოს, თავი იყოს, და როგორად სურს, რომ საკუთარი თავი აქციოს. თუ რაიმე გაუგებარია, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ რომ შეკითხვები მომწეროთ და შემდეგ ცხადია ლექციის ბოლოს ამისათვის დროს დავიტოვებ. არ ვიცი, ცოტათი რთული არის ხოლმე ამის გაგება, მაგრამ ცოტათი წინ რომ წავალთ, უფრო გასაგები გახდება. ანუ არსებობა წინ უსწრებს არს, ეს არის, როგორც ვთქვით, ათეისტური ეგზისტენციალიზმი. ანუ ქრისტიანულ ეგზისტენციალიზმში, მე მგონი, გასაგებია, რატომ არის ესე, რომ ჯერ არის არსი და შემდეგ არის არსებობა, ხო? ჯერ არის ჩანაფიქრი ღვთიური და შემდეგ არსებობს ადამიანი. და ის თუ რატომ მიაჩნია სარტს, რომ ადამიანი ჯერ არსებობს და შემდეგ განსაზღვრავს საკუთარ თავს, ნახეთ, აქ საკვანძო სიტყვა არის განსაზღვრავს. სინამდვილეში, როგორც სარტრი გვეუბნება, თითოეული ჩვენგანი საკუთარ თავს განსაზღვრავს. ვინ გვინდა ჩვენ ვიყოთ? ეს არის მთავარი ეგზისტენციალური საკითხი. და სარტრი ამბობს, ნახეთ, ადამიანი თავიდან არაფერია. ის მხოლოდ მოგვიანებით იქნება, თანაც ისეთი იქნება, როგორადაც საკუთარ თავს აქცევს. ადამიანი არაფერია იმის გარდა, როგორადაც საკუთარ თავს აქცევს და როგორადაც ესმის საკუთარი თავი. ესე იგი, ჩვენ ვხედავთ, რომ ეგზისტენციალიზმი თავიდანვე ფაქტობრივად სპობს ყველანაირ წინასწარ განსაზღვრულობას. ათეისტური ეგზისტენციალიზმი გვეუბნება, რომ არაფერი არ არის წინასწარ განსაზღვრული. რომ ადამიანი, რომელიც გადაგდებულია, გადასროლილია რეალობაში და რაც მთავარია, დაწყევლილია თავის უფლებით, არაფერია. ადამიანი თავიდან არაფერია. ის მხოლოდ მაშინ ხდება, ადამიანი მხოლოდ მაშინ იძენს არს, როდესაც, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც მან იცის, ვინ უნდა რომ იყოს. როდესაც ის საკუთარი თავისაგან ქმნის ვინმეს. იმისათვის, რათა უკეთ იყოს გასაგები, აქ ძალიან ბევრი ლიტერატურული მაგალითის მოყვანა შეიძლება, თუმცა მე აქ მახსენდება სამეფო კარის თამაშებიდან თქვენთვის უფრო კარგად ნაცნობი TV show არის და ამიტომ მომყავს ეს მაგალითი. ალბათ გახსოვთ პერსონაჟი არია სტარკი და გახსოვთ ალბათ მისი გზა. თავისთავად ამ პერსონაჟის გზა არის სრულიად ეგზისტენციალური გზა. თუ გაიხსენებთ არია სტარკის სტუმრობას ქვეყანაში, სადაც ის უნდა გახდეს არავინ და ამით ის უნდა გახდეს ყველა, ზუსტად ამას გულისხმობს სარტრი, როგორც ჩანს, ამ რომანის ავტორს კარგად ჰქონდა შესწავლილი ჟან-პოლ სარტრი. ანუ იმისთვის, რომ გახდე ვიღაც, შენ არ უნდა იყო არავინ და არაფერი. იმიტომ რომ სინამდვილეში ადამიანი, როდესაც იბადება, არავინ და არაფერი არ არის.
და არიას ტარკის გზა სრულად არის იმისი გარკვევა, ვინ გინდა იყო, როგორ გესმის საკუთარი თავი და ვინ გინდა რომ გახდე. და როგორადაც აქცევ საკუთარ თავს, ზუსტად ის იქნები და არავინ სხვა. ანუ სინამდვილეში ნახეთ, სარტრი ზუსტად ამას ამბობს. როდესაც შენი ბადები ვინმეთ, ხო, სახელით, გვარით, ეთნოსით, რელიგიით, გენდერით, სხვადასხვა იდენტობებით, ხო, ადამიანებს ბევრი იდენტობა გვაქვს დაბადებიდან. სინამდვილეში ეს არაფერს არ ნიშნავს. არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ვარსებობთ. და სინამდვილეში ჩვენი არჩევანი, ვინ გვინდა რომ გავხდეთ, ვინ გვინდა რომ ვიყოთ, ვის გვინდა რომ წარმოვადგენდეთ, ეს არის გადამწყვეტი იმისათვის, რათა გვქონდეს არსი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ ვარსებობთ. რატომ არის ეგზისტენციალიზმი ჰუმანიზმი? ხო, ხა ჩვენ დაუბრუნდებით ისევ იმ ბრალდებების გაბატილებას, თუმცა როგორც თქვი, ტექსტს ქვია, ლექციას ქვია ეგზისტენციალიზმი ჰუმანიზმია და უნდა გამარტოთ რას გულისხმობს ზოგადად ჰუმანიზმი. ჰუმანუს ნიშნავს ადამიანს და ესე იგი ჰუმანიზმი, თქვენ იცით რომ ევროპაში ფილოსოფიურ ლიტერატურულ სახელოვნებო მიმდინარეობას ეწოდება ჰუმანიზმი და ჰუმანიზმი იმას ეწოდება იმიტომ რომ ამ პერიოდში ადამიანი დგება ცენტრში, ადამიანი თავისი სურვილებით, მისწრაფებებით არის ცენტრში, ანუ ნიშნელოვანი ხდება ადამიანი. სარტრიც გვეუბნება რომ ეგზისტენციალიზმში სინამდვილეში ადამიანი დგება ცენტრში. ეგზისტენციალიზმს აინტერესებს ადამიანი და ადამიანური არჩევანი. რა ადამიანის თავისუფლება და აი ამ თავისუფლებიდან გამომდინარე მისი არჩევანი. და სარტრი ამბობს რომ ნახეთ, გარდა იმისა რომ ადამიანი თავის არჩევანს აკეთებს საკუთარი თავისთვის ვიდეოან უკაცრავად იქნებ ხმა გათიშოთ თორე ხელმე შლება. გარდა იმისა რომ ის აკეთებს არჩევანს საკუთარი თავისთვის, იყოს ის ვინც სურს რომ იყოს, აქციოს თავი ისეთად როგორიც უნდა რომ იყოს, აქციოს თავი მებრძოლად, არაკონფორმისტად, თაღლითად, ქურდად თუ სხვა. გარდა ამისა, რომ საკუთარი თავისთვის აკეთებს ამარჩევანს, გარდა ამისა, ის აკეთებს არჩევანს მთელი კაცობრიობისთვის. ძალიან უცნაურია ალბათ, ხო? უკაცრავად რაღაცა გესმით შემეხმა. რაც პრობლემას მიჩვენებს და ამიტომ ვერ მივხვდი უკაცრავად. კი ბატონო. ძალიან უცნაურად ისმის თითქოს, არა? უცნაურად ისმის პირველ რიგში ის, რომ ესე იგი თურმე მე რო ჩემთვის არჩევანს ვაკეთებ, მე ვინ ვიყო? მე ბრძოლი, თაღლითი, ქურდი, ფილოსოფოსი, პედაგოგი თუ სხვა? თურმე ამ არჩევანით მე სამყაროს წინაშე ვაკეთებ განაცხადს და ამით მე ერთ ადამიანს მეკისრება პასუხისმგებლობა მთელი სამყაროს წინაშე. და რატომ? ადამიანის საკუთარი გაცნობიერებული არჩევანით, როგორც სარტრი ამბობს, მთელ სამყაროზე იღებს პასუხისმგებლობას. მას მოჰყავს მაგალითად ქორწინების მაგალითი. ანუ როდესაც მე ვირჩევ ქორწინებას, მე ვაკეთებ განაცხადს, რომ ეს კარგია. მაშინ, როდესაც მე წევრიანდები გარკვეულ პარტიაში, ამითაც მე ვაკეთებ გარკვეულ განაცხადს და ვამბობ, რომ ეს კარგია. ანუ, სინამდვილეში თითქოს ჩვენ შეიძლება რაღაცა მომენტში გვეგონოს, რომ ჩვენ რომ არჩევანს გავაკეთებთ, ძალიან პატარა არჩევანს და მაგალითად
წვანილის გაყიდვისას ან ვაშლის გაყიდვისას წონაში მოვატყუებთ რა მოხდა მე ხო მყიდველს ну ერთი ვაშლით ნაკლებს მივცემთ სარტრი გვეუბნება რომ ამით სამყაროს წინაშე ვიღებთ პასუხისმგებლობას და ამით სინამდვილეში სამყაროს თელ სამყაროს ვატყუებთ ამიტომ არის ეგზისტენციალიზმი ჰუმანიზმი ნახეთ ეგზისტენციალიზმში მე არამხოლოდ ის უნდა გავაცნობიერო რომ საკუთარი არჩევანი მაქვს გასაკეთებელი არამედ ამ არჩევანზე პასუხის გაცნობიერებული პასუხისმგებლობა უნდა ავიღო გაცნობიერებული პასუხისმგებლობა კი ნიშნავს იმას რომ როდესაც მე თუნდაც ერთ არსებას დავაზიანებ, ხო? მაგალითად, ალბერ კამიუს უცხოში არის ასეთი პერსონაჟი, რომელიც თავის ძაღლს ცემს. როდესაც მე ვაკეთებ არჩევანს, ცემო ჩემი ძაღლი, მე რა ძაღლი ვის არ უცემია და თანაც ჩემი ძაღლი. სინამდვილეში ამით მე ვახალისებ ძალადობას და ამით მე ვხდები პასუხისმგებელი მთელი სამყაროს წინაშე. An existencia arsebobat da existencialismi saertot gulismobs aramkholot sakutar arsebobaze aramkholot sakutar archevanze pasukhisgeblobis agebas aramed imis gatsnobierebasats rom es chemi archevani zalyan bev sva adamianze moakhnes gavlenas amitom sartre ambobs rom existencialismi humanizmia ჰუმანიზმია თავისი ღრმა გაგებით და ეს ნამდვილად ასე. ყველაფერი იწყება, როგორც გითხარით, და ზოგადად ეგზისტენციალიზმი იწყება დანიელი ფილოსოფოსით სიორენ კირკეგორით და სარტრი იყენებს სიორენ კირკეგორის შედარებას. შედარება არის ბიბლიური და ის ასეთია. თქვენ იცით აბრაამი, იცით აბრაამის შესახებ და იცით ალბათ ისიც, რომ ბიბლიურად აბრაამს ძალიან დიდ ხანს არ ჰყავდა ვაჟი. აბრაამი იყო ღვთის რჩეული, რომელიც ერწმუნა ღმერთს გამოცხადებით და ეს ძალიან საინტერესოა რომ თვითონ აბრაამის პერსონაჟი ძველი აღთქმიდან ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ აბრაამი და სხვა ჩერ შემდეგ პავლე მოციქულიც იტყვის რომ აბრაამი არ იყო წინადაცვეთილი ანუ აბრაამი არ იყო იუდეველი და ყველა წესის დაცვით იუდეველი თუმცა მას რწმენა ჩაეთვალა სიმართლედ ანუ ეს ნიშნავს იმას რომ აბრაამს უთხრა რა ღმერთმა რომ შენ გეყოლება შვილი ის ერწმუნა ღმერთს. ყველა შემთხვევაში, როდესაც ღმერთი ეცხადება აბრაამს, აბრაამი უპირობო რწმენაში. ერთადერთი ეპიზოდი, როდესაც ბიბლიაში აბრაამი, ასე ვთქვათ, ღმერთზე იკამათება, ეს არის ეპიზოდი, როდესაც ღმერთს სურს სოდომის და გომორას დახუპო. და აი აქ აბრაამი ძალიან საინტერესო ეპიზოდია. აბრაამი ევაჭრება ღმერთს და ეუბნება რომ აი 50 მართალი ადამიანი მაინც თუ იქნება არ დაღუპო. შემდეგ ხვდება რომ 50 ძალიან ბევრია და ასე ნელ-ნელად მე ეუბნება 40-50 და შემდეგ ჩამოდის 10 მართალ ადამიანზე. და საკლებს რიცხვს და ერთადერთი ეს ეპიზოდია, როდესაც აბრაამი ცდილობს რომ რაღაცნაირად ეკამათოს ღმერთს, თუმცა აბრაამის პერსონაჟი ცნობილია როგორც ძალიან ასე ვთქვათ მორჩილი და ღვთის სიტყვის მსახური. აბრაამის ცოლს სარას 80 წლის ასაკში ეყოლა პირმშო, ანუ პირველი შვილი ვაჟი ისააკი. და ბიბლიურად ჩვენ ვიცით რომ ღმერთი გამოეცხადა აბრაამს და უთხრა რომ სხერპლად შემომწირე შენ პირმშო და მხოლოდ ჩობილი ძე ისააკი. აი სიორენ კირკეგორის დილემაც, რომელსაც ის აბრაამის დილემაც, სწორედ აქ იწყება, რასაც სარტრიც იმეორებს როგორც კითხარი.
ესე იგი, აブラამი დგას დილემის წინაშე. ირწმუნოს და გააკეთოს ის, რასაც მას მერთი ეუბნება, ანუ მოკლას ისააკი. არ ვიცი, ამ გადაწყვეტილების მიღება, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია და თან რთულია მარტო ამ გადაწყვეტილების მიღება. მაგრამ მეორეს მხრივ ეს რომ სარას თავისთავად გაუმხილოს, შესაძლებელია რომ სარამ გიჟად მიიჩნიოს ის და ჩაკეტოს, რათა მან არ აღასრულოს ეს ვალი. კიდევ სხვა დილემა აქვს აブラამს. რა გარანტია აქვს მას, რომ ეს ღმერთის ხმა იყო და უბრალოდ არ გაგიშდა? რა გარანტია აქვს, რომ ღმერთის ხმა იყო ეს და მას ეს არ მოეჩვენა? სარტრი, კირკეგორი და სარტრიც ამ აブラამის შიშით და ნახეთ, აブラამს ცალსახად ეუფლება შიში და ეს შიში არის სწორედ არჩევანის გაკეთების შიში და პრინციპში ეს შიში ეუფლება თითოეულ ჩვენგანს მაშინ, როდესაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, არჩევანი უნდა გააკეთოს. რატომ შიში? იმიტომ რომ შენ არიც, აブラამც არიცის, რა იქნება აქ სწორი ან არასწორი, რომელი არჩევანი ჯობია ღმერთის ხმა მოთხრა, რომ უცოდველი ისააკი მსხვერპლად შემომწირე. უნდა დაუჯეროს, ის ისააკი ხომ მას ღმერთმა მისცა, ხომ იმ ღმერთმა, რომელსაც ერწმუნა აブラამი, როგორ სთხოვს მას ღმერთი, რომ მსხვერპლად ისააკი შესწიროს? ხვდებით, რამდენი სხვადასხვა ეჭვი შეიძლება გაჩნდეს, ხო, ამ მომენტში? შეიძლება შენს რწმენაშიც ეჭვი შეგეპაროს, როგორ ის ღმერთი, ვისიც მე მწამდა, ნუ თუ ასეთი სასტიკია, ან იქნებ შევიშალე და რაღაც მომიჩვენა. მოდი, ვკითხავ უხუცესებს, ვკითხავ ცოლს, ვკითხავ ოჯახის წევრებს, მაგრამ ვინ გააკეთებს ამ არჩევანს აブラამის ნაცვლად? ან ვინ დაეხმარება აブラამს ამ არჩევანის გაკეთებაში? არავინ, ამბობს სარტრი. ეს არჩევანი უნდა გააკეთოს მხოლოდ თვითონ, მხოლოდ აブラამ. ასე რომ თქვენ ხვდებით ეგზისტენციალიზმის და საერთოდ ეგზისტენციალური კრიზისის ალბათ საზრის, ხო, რაზეც სარტრი სარტრი გველაპარაკებ. არაკაც კლა, რა თქმა უნდა, იყო არაკაც კლა, რა თქმა უნდა, მაგრამ რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში ვერ მივხვდი, ანუ ეს ბიბლიური ეპიზოდია და აქ ინგულისხმება ის, რომ ღმერთი ეცხადება აブラამს და სთხოვს ისააკის მსხვერპლად შეწირვას, თუმცა შემდეგ ეს ეპიზოდი, თუ დასასრული გაინტერესებთ ამ ეპიზოდის, ეს ეპიზოდი ისასრულდება, რომ აブラამს მიჰყავს ისააკი, ანუ გადაწყვეტს ისააკის მსხვერპლად შეწირვას, თუმცა მიიყვანს რა სამ მსხვერპლოზე ისააკს, მას გამოეცხადება უფლის ანგელოზი და ეტყვის, რომ შენ ნამდვილად შენ წმენდაში ძლიერი ყოფილხარ და აი შენ შესაწირი ზვარაკი და ეს შესწირე უფალს და იქვე გამოჩნდება შესაწირად ცხვარი და ისააკი. ისააკი გადაურჩება, ასე ვთქვათ, ამ სხვერპლ შეწირვას. ანუ ეს ფაქტობრივად რაღაცნაირად აブラამის გამოცდა არის რწმენაში. თუმცა ეგზისტენციალიზმი ამ მაგალითს იყენებს იმის ასახსნელად, რამდენად დიდია შიში გადაწყვეტილების მიღებისას და რამდენად ვერავინ ღმერთიც კი ვერ დაეხმარება ადამიანს ამ გადაწყვეტილების მიღებაში, თავისი არჩევანის გაკეთებაში. ვინ უნდა იყოს, როგორ მოიქცეს და როგორ ესმის მას საკუთარი თავი.
სარტრე ამბობს, როგორც გითხარით, რომ ადამიანი გადაგდებულია რეალობაში. გადასროლილია რეალობაში. ჩვენ აბრაამის მაგალითს ვნახეთ, რომ ადამიანს არავინ და ვერავინ დაეხმარება გადაწყვეტილების მიღებაში და არჩევანის გაკეთებაში. ისევ რომ გავიხსენოთ კამიოს უცხო, როდესაც თუ წაგიკითხავთ უცხო და თუ არ წაგიკითხავთ, ამ შემთხვევაში ახსნი პროტაგონისტი, თავარი პერსონაჟი, ასე ვთქვათ, მერსო, კლაუს ადამიანს და შემდეგ ამის გამო ისჯება. აი მომენტში, როდესაც მერსო ამ გადაწყვეტილებას იღებს, ეს არის მისი გადაწყვეტილება. ახლა რატომ იღებს ის ამ გადაწყვეტილებას მოკლას ადამიანი და სხვა შორს ეს ძალიან უცნაური და ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია სხვა შორს თუ ეგზისტენციალიზმი ეგზისტენციალიზმი გაინტერესებთ. მერსო იღებს ამ გადაწყვეტილებას იმიტომ რომ დასცხა, იმიტომ რომ ცუდად არის, იმიტომ რომ ყველაფერი მობეზრდა, იმიტომ რომ ასე უნდა. იმიტომ რომ უნდა. როგორც ჩანს, ირჩევს რომ იყოს მკვლელი. და ის ამას აკეთებს თვითონ. სარც მოყავს ესეთი მაგალითი და მინდა რომ ამ მაგალითს ყურადღებით დაუკვირდეთ. მაშინ როდესაც სარტრი ყვება, რა მოხდა, როდესაც მასთან მივიდა მისი სტუდენტი და რჩევა ჰკითხა. სარტრი ყვება, რომ მის სტუდენტს ჰქონდა ასეთი დილემა. დაეტოვებინა დედა, ავადმყოფი დედა, რომელმაც ვაჟიშვილი, პირველი ვაჟიშვილი ომში დაკარგა. დაეტოვებინა დედა და წასულიყო თავისი მოწოდების აღსასრულებლად ჯარში. თუ არ დაეტოვებინა დედა, მოეძლო მისთვის და სამაგიეროდ უარი ეთქვა საკუთარ მოწოდებას. ესე იგი სარტრი ყვება, რომ როგორც გითხარით, მასთან ამაზე რჩევის საკითხავად მივიდა მისი სტუდენტი. სარტრი საკმაოდ ღრმა ანალიზს აკეთებს სანამ პასუხს გასცემს სტუდენტს და ის ამბობს, რომ აი ვის შეუძლია დაეხმაროს, ან ვის შეეძლო დახმარებოდა ამ ადამიანს არჩევანის გაკეთებაში. მიატოვოს დედა თუ არ მიატოვოს დედა? ვიღაცა იტყვის, რომ არ უნდა მიატოვო დედა. რატომ? და მთელი ცხოვრება ინანო, რომ საკუთარი მოწოდება არ აღასრულე და შური ვერ იძიე ტრებზე, რომლებმაც შენი ძმა მოკლეს. შესაძლებელია ამ შემთხვევაში მშვიდად ცხოვრება? ვიღაცა იტყვის, რომ მიატოვე დედა და წადი ფრონტზე, იომე აღასრულე შენი ვალი, მაგრამ მეორეს მხრივ დედამ შეიძლება ვერ გაუძლოს ამ ტრავმას და ვის დაბრალდება, ვისი ბრალი იქნება, თუ კი ის ვერ გადარჩება, დაიღუპება. აი ესეთი დილემა ალბათ ძალიან ხშირად აქვთ ადამიანებს. შეიძლება ასეთი სიმძაფრით თქვენს ცხოვრებაში არ ყოფილა მსგავსი ტიპის დილემები, მაგრამ თუ დაუკვირდებით თქვენს ცხოვრებას, დარწმუნებული ვარ გაიხსენებთ ასეთ ეპიზოდებს, როდესაც დილემის წინაშე ხართ, როდესაც არჩევანის გაკეთებაში ვერავინ დაგეხმარებათ. ხო, რა თქმა უნდა, განმანათლებლობა მოიტანა ის, რომ უკვე ავტორიტეტები აღარ არსებობენ და უკვე საკუთარ გონებას უნდა დავეყნოთ, საკუთარი გონების პრიზმაში უნდა გავატაროთ და გადაწყვეტილებები თვითონ უნდა მივიღოთ. მაგრამ ეგზისტენციალიზმი კიდევ უფრო შორს მიდის და გვეუბნება, რომ არა მხოლოდ ავტორიტეტები ვერ გვიშველიან, არამედ ვერავინ ვერ გვიშველის. ვერც რელიგია, ვერც რწმენა. ნუ თუ რწმენას შეუძლია პასუხი გამცეს მე,
რომელიც ასეთი ტიპის დილემის წინაშე გავარ და თო დედა თუ წავიდე საკუთარი მოვალეობისა და მოწოდების აღსასრულებლად რა შეიძლება რწმენამ მითხრას გიყვარდეს მოყვასი შენი კი უნდა მიყვარდეს მოყვასი ჩემი მაგრამ მოყვასის სიყვარული არ იქნება ის რომ მე წავიდე და ვიომო განსაკუთარი ქვეყნის საკეთილდღეოდ არ ვიბრძოლებ ანუ ხვდებით რამდენად უძლურია ყველაფერი როდესაც ადამიანი დგება არჩევანის წინაშე. რამდენად არ ძალუც არც ერთ ფილოსოფიას პრინციპში, არც რელიგიას არ ძალუც დაეხმაროს ადამიანს არჩევანში. და სარტრის პასუხი ამაზე იყო შემდეგი, როგორც თვითონ სარტრი წერს, მე ჩემ სტუდენტს გუთხარი ის რაცაც თვითონვე ვარაუდობდა რომ ვეტყოდი. გააკეთეთ არჩევანი. ანუ გამოიგონეთ. გამოიგონეთ. ანუ ეგზისტენციალიზმი ზუსტად ამას ნიშნავს, რომ არ არსებობს მზა პასუხები. არც ერთ მანამდე არსებულ შეკითხვაზე. შეიძლება თითოეული ადამიანი დამდგარა ერთი და იგივე დილემის წინაშე, მაგრამ მზა პასუხები არ არსებობს. ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი იმით, რომ ადამიანი არამხოლოდ ადამიანი თავიდან არაფერია. ის მხოლოდ მოგვიანებით იქნება. თანაც ისეთი იქნება, როგორადაც საკუთარ თავს აქცევს. და ადამიანი არამხოლოდ ის არის, რადგან ესმის საკუთარი თავი. არამედ ისიც, ვინც სურს რომ თვითონ იყოს. ასე რომ ადამიანი თვითონ არის საკუთარ თავის შემქმნელი. და ბრალდებების გაბათილებამდე სანამ მივალთ, რითაც დავიწყეთ და თქვით რომ ეგზისტენციალიზმის წინააღმდეგა ეს ბრალდებები არსებობს და ბრალდებების გაბათილებას შევეცდებით, მანამდე შევხედავ თქვენს კომენტარებს. ქრისტიანობაში ადამიანს წინასწარ აქვს არსი, ღმერთის სახე და ქრისტიანული რწმენის ცხოვრება რთული და მტანჯველი, ამიტომ არსი მხოლოდ პასუხისმგებლობაა და სულიერი სიძლიერე. ეგზისტენციალიზმი ქრისტიანულიცაა და ათეისტურიც. კი ბატონო, სარტრი ათეისტი იყო და კომუნისტი. დიახ, სარტრი სხვა შორს ამბობდა, რომ 40 წლამდე თუ არ ხარ კომუნისტი, სოციალისტი უფრო სწორად. თუ არ ხარ სოციალისტი, ხარ უგულო და 40 წლის შემდეგ თუ ხარ თუ რჩები სოციალისტად ხარ სულელი. ეს თემ ფრთიანი ამბავია, ასე რომ შეიძლება კომუნისტთან დაკავშირებით გამახსენდა. ხო, მაგსაკითხში ყველა თავისებურად იქნება სუბიექტური, თორნიკე წერს. ჰუმანიზმის ენით საუბრობს. ხო, საინტერესოა თქვენ ამ შემთხვევაში საუბრობთ თორნიკე და სახელი ვერ მივხვდი თქვენი, როგორც ჩანს ნიკნეიმით ხართ შემოსული. ეს თქვენი კამათია, სამწუხაროდ ახლა ამას ვეღარ გავყვები. შემდეგ როცა შეკითხებზე გადავალთ, შემდეგ ჩავიკითხავ, საკმაოდ ბევრია, თუმცა შეიძლება რომ კამათი გააგრძელოთ, ძალიან საინტერესოა ეს კამათი. მადლობა. და ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, ასე რომ მიუბრუნდებ. ახლა რომ დავუბრუნდეთ ეგზისტენციალიზმის მიმართ ამ ბრალდებების გაბათილებას და ვთქვათ, ასე ვთქვათ, შევაჯამოთ დაახლოებით რაზეა ლაპარაკი. პირველ რიგში ჩვენ ვთქვით, რომ რაც პრინციპში ეგზისტენციალიზმზე ყველაზე მნიშვნელოვანია იცოდეთ და დაიმახსოვროთ, არის ის, რომ ადამიანი არავინაა თავიდან, ის ქმნის საკუთარ თავს. არაჩვეულებრივად აღწერს ამას ალბერ კამიუს რომანი „შავი ჭირი“. როდესაც ვრცელდება შავი ჭირი ქალაქში, ქალაქი იკეტება და ზოგიერთი ადამიანი ირჩევს
ექიმობას, ირჩევს რომ საკუთარი სიცოცხლე საფრთხეში ჩაიგდოს და მიუხედავად ამ საფრთხისა დაეხმაროს ადამიანებს გადარჩინოს ისინი. ვიღაცა ირჩევს კონტრაბანდას, თაღლითობას, ვიღაცა ირჩევს იმას, რომ გამდიდრდეს ადამიანების უბედურების ხარჯზე. და ამას როცა აკვირდებით, ხვდებით, რომ სინამდვილეში ადამიანი არ იბადება რაღაც განსაზღვრული, წინასწარ განსაზღვრული არსით. ადამიანი იბადება თავისი არსებობით და შემდეგ ის განსაზღვრავს საკუთარ თავს. და ადამიანი განსაზღვრავს საკუთარ თავს ყოველდღიური, ყოველწუთიერი არჩევანით. ნებისმიერი თავისი არჩევანით ის განსაზღვრავს საკუთარ თავს, ვინ უნდა მას რომ იყოს. მე სიზიფეს მითზე გითხარით და სიზიფეს მითიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც ეგზისტენციალიზმი იყენებს. მოგეხსენებათ, სიზიფე ძველ პერსონალ მითოლოგიაში დასაჯეს ღმერთებმა ჰიბრისისთვის და მისი სასჯელი მდგომარეობს იმაში, რომ მან აიტანოს მძიმე ლოდი მთის მწვერვალზე, თუმცა აიტანს რა სიზიფემ, ანუ აი ბოლოს, უკვე ბოლო წუთები დარჩა, როცა ძალიან ცოტაღაა დარჩენილი, რომ ეს ლოდი მიაგოროს მწვერვალზე და ლოდი უკან გორდება და სიზიფეს შრომა რჩება ესე დაუფასებელი და კვლავ სიზიფე ვალდებულია დაიწყოს ისევ და ისევ იგივე შრომა, რომელიც კვლავ უშედეგოდ დასრულდება. ანუ ეგზისტენციალიზმი ამ მითით, სიზიფეს მითს რისთვის იყენებს? იმისთვის, რომ გაჩვენოს, რომ სინამდვილეში რითიც დავიწყეთ, აი ეს ადამიანის წამოწყებები, წამოწყებებში აქ მინდა კარგად გაიგოთ რა იგულისხმება. სტერეოტიპულ აზროვნებაში, ანუ ის, რაც ადამიანებს სერიოზულად მიაჩნიათ. აი ჩვენ ფრიდრიხ ნიცშეზე გვექნება შემდეგი ლექცია და ფრიდრიხ ნიცშე ასეთ ადამიანებს განათლებულებს უწოდებს, განათლებულებს ბრჭყალებში. და აი ამ განათლებული ადამიანების შრომა და მოღვაწეობა ისეთივე ამაოა, როგორიც სიზიფეს მიერ ლოდის ტარება. ანუ სინამდვილეში ის, რასაც ადამიანები ხშირად გონიათ რომ ემსახურებიან, ეს არის ამაო, ერთადერთი რაც არ არის ამაო. და ეგზისტენციალიზმი ამას გვეუბნება, ერთადერთი რაც არ არის ამაო, ეს არის საკუთარი თავის შეცნობა, ამოცნობა, ვინ გინდა იყო, როგორ გესმის საკუთარი თავი და ვინ იქნები შენ. და საკუთარი თავის გარდაქმნა, საკუთარი თავის შექმნა, მე ვიტყოდი, საკუთარი თავის შექმნა ყოველდღიური, ყოველწუთიერი პროცესია. ნებისმიერი არჩევანით შენ ქმნი საკუთარ თავს. შესაბამისად, სარტრი ადასტურებს ამ ბრალდებებს, თუმცა აბათილებს მათ იმით, რომ ამბობს, რომ იმის მიღმა, რომ ეგზისტენციალიზმი ამბობს ყველაფერი ამაო, იმის მიღმა, რომ თითქოს ადამიანურ წამოწყებათა სერიოზულობას უარყოფს, იმის მიუხედავად, რომ თითქოს ადამიანების სიმდაბლეს ხას უსვამს, სინამდვილეში მიდის ისევ და ისევ ადამიანის არსის ამოცნობამდე, ადამიანს აყენებს ცენტრში და ამბობს, რომ თითოეული ჩვენგანი თავისი პირადი არჩევანით მთელი სამყაროს წინაშე ხდება პასუხისმგებელი. აი ამით ეგზისტენციალიზმი არის ჰუმანიზმი. კეთილი, როგორც ხედავ, ახლა ჩატში კვლავ გრძელდება საუბარი. კეთილი, ახლა მოდი გადავიდეთ შეკითხვებზე. მე მოვისმენ თქვენ შეკითხვებს და ამ კითხვა-პასუხის რეჟიმში დავამატებ კიდევ გარკვეულ საკითხებს, რაც გაინტერესებთ და რაც შეიძლება გამოჩა. გისმენთ, თან კითხულობ ჩატში თქვენს მიმოწერას.
შეკითხვები, კომენტარები, გისმენთ. გამარჯობა, ასე შეიძლება ხო კითხვა დავსვა? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხელი მქონდა წეული და აა, ბოდიში არ დამინახავთ. დიახ, რა თქმა უნდა. კარგით. მოკლედ მე თუ შეიძლება კომენტარს გავაკეთებ უბრალოდ და რაღაცას დავამატებ კითხვა, ესე როგორცაც თი არ მოხდა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში კომენტარიც რა თქმა უნდა მისაღებია შენიშვნაც, ასე რომ გიცმე. კი, საინტერესო იქნება თქვენი აზრი ამის თავლაზე ჩემ ასე რომ გამოვიმის შემდეგ. ანუ მე დავესწარი ამ ლექციას, იმიტომ რომ ეგზისტენციალიზმით ვარ დაინტერესებული და მიუხედავთ იმისა, რომ კირკეგორს უფრო ვკითხულობ და უფრო ვიცნობ და სხვა ეგზისტენციალისტებს, ჰაიდეგერს და შემდეგ. სხვა შორის ბევრ მარიცის რომ ძალიან საინტერესო ავტორი ყავს ქართველი ედუარდ კოდუა, რომელიც ეგზისტენციალიზმს სწავლობს და რა ვიცი, მისი ტიგნებიც არის, ოღონდ სამწუხაროდ ახალი ტიგნები არ არის და რა ვიცი, ძალიან კაი იქნება თუ ვინმე თქვა გამოსახლა, რომ სხვა თემაა ეს. მოკლედ ძალიან საინტერესო იყო, მიუხედავად იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცოდია სარტრზე ბევრი არაფერი. ძალიან საინტერესო იყო და თქვენ როდესაც მოხსენებაში ახსენეთ რამდენიმე ესეთი თითქოს პარადოქსული და უცნაური მომენტები იყო მის ნაზრევში და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და პარადოქსული მომენტი დავიჭირე მე და ჩემი აზრით სარტრი ამ თავისი დოქტრინით შესაძლოა ბევრად უფრო ახლო იყოს ქრისტიანობასთან, ქრისტიანობის ორთოდოქსულ გაგებასთან, ვიდრე თუნდაც არ ვიცი მარტინ ჰაიდეგერი და რატო აი თუნდაც იმავე კითხვას ვახსენებ ჩატში რომ დაწერეს რომ რაღაც სიძლიერესთან დააკავშირეს უფრო ქრისტიანობის საზრისი ხო კითხვა შეეხებოდა ამას ხო და თითქოს ქრისტიანობა ანუ იოანეს სახარების მესამე თავში უფალი ეუბნება ნიკოდემოს რომ ჭეშმარიტად გეუბნები შენ ვინც ხელახლა დარიშვება ვერ იხილავს ღვთის ასუფეველს ანუ ეს არის თითქოს არსი მთავარი რა რომ რაც არ უნდა თქო გააკეთოს ადამიანმა იგივე თუნდაც რელიგიური მიმართულებით ხო საზიზღარია შენი ღვაწლი ღვთის წინაშე ასევე ესეთი მომენტიც არის მლოცველ ადამიანს ეუბნება უფლის ანგელოზის გამოცხადების შემდეგ ანუ აქ აქცენტი კეთდება რომ ადამიანი ყოველ წამს აი თქვენაც ახსენეთ გადაწყვეტილებას იღებს და ყოველთვის შეუძლია თავის გადაწყვეტილებას უღალატოს და თუ არ დაიბადა მეორედ ქრისტეში, ვერ შევა ადამიანის კი, რა თქმა უნდა, ანუ აბსოლუტურად ძალიან სწორი ისინი აქცენტები დასვით თქვენ და რა შეხება აი ამ ხელახლა დაბადებას, ხო? აი ეს ხელახლა დაბადება ფაქტობრივად ხდება მუდმივად. ანუ ეს არის აუცილებელი ანუ ამას მითოლოგიაში ინიციაცია ეწოდება. ანუ მაგალითად ინიციაცია ხდება გმირის, აუცილებელია გმირის ინიციაცია მოხდეს იმისათვის, რომ ის გმირი გახდეს, ხო? და ეს ინიციაცია არის ხოლმე ძირითადად მითოლოგიაში, როდესაც ან გველეშაპიან, დევი ან რაღაც ესეთი მითოლოგიური არსება გადაყლაპავს ამ მას რა ქვია, გმირს და შემდეგ გმირი გამოდის, აი მაგალითად როგორც ამირანი გამოდის დევის მოცლიდან, როგორც მაგალითად ბიბლიური იონა თუნდაც ვეშაპის მოცლიდან და ხელახლა იბადება. ანუ ეს ხელახლა დაბადება, ანუ ეს ინიციაცია, რაცაც ქრისტიანობაში ეს არ არის, ასე ვთქვათ, ხო ძველი აღ თქმა უფრო მითოსურია, ვიდრე ახალი აღ თქმა. და ახალ აღ თქმაში ეს არის და ქრისტიანობაში ეს არის ქრისტეში დაბადება ხელახლა, რაც ზუსტად იმას ნიშნავს, რომ და ყოველ წამიერად და ყოველ დღეურად ამაზე უნდა იფიქრო, რომ შენი იშვა ქრისტეში, ანუ შენი გადაწყვეტილებებით, შენი არჩევანით იმ გზაზე იდგე. პრინციპში უბრალოდ რა არის, იცით, რომ ქრისტიანულ ეგზისტენციალისტსა და ათეისტურ ეგზისტენციალისტს შორის ეს მხოლოდ სინამდვილეში ათეისტურ ეგზისტენციალიზმიც იმას ამბობს, რომ ყოველ წამიერი არჩევანი მნიშვნელოვანია და შენ რეალობაში გადაგდებული ხარ და საკუთარი თავი ვინმე უნდა აქციო, მაგრამ ქრისტიანულ ეგზისტენციალიზმში ის არის, რომ ნახეთ, მაინც წინასწარ განსაზღვრულია ადამიანი, ანუ მაინც ის ღმერთის ჩანაფიქრი, ანუ მაინც ის ასრულებს რაღაცას, ანუ არსი აქვს. და სარტრი ამბობს, რომ არსი ადამიანს, როდესაც იბადება, არსი არ აქვს. ის უბრალოდ
ის უბრალოდ არსებობს. არის ახლა რომელს ან ისე ვთქვათ უფრო ეთანხმებით ეს თქვენი ასე ვთქვათ არჩევანია. თუმცა რაც შეეხება ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ალექსანდრა თქვენ ახსენეთ ქართველი მკვლევარი და თუ არ შეწუხდებით იქნებ სახელი და გვარი დამიწეროთ. ეგუან კოდუა ფილოსოფოსი. და საინტერესოა რა იმის შრომები აქვს გამოქვეყნებული. კი, აი ერთ-ერთი არის მაგალითად ექსისტენციალიზმი ფილოსოფიის არსების შესახებ და კარლ იასპერს შესაუბრს მარტინ ჰაიდეგერზე და ასე შემდეგ. და საინტერესო აუცილებლად გავეცნობი, არ ვიცოდი და დიდი მადლობა რომ მითხარით. რა შემიძლია ჩეულებრივ ფორმატში ვიყოთ, გთხოვდით რომ მათხოვეთ მეთქი, მაგრამ ნუ ეხა ამ ფორმატში ვერ გთხოვთ მათხოვეთ მეთქი. ისეთი საგიჟეთია, რომ წიგნებით კი არა, არ ვიცი ხალხს გონია, რომ ესე ონლაინად კოვიდი გადაგვედება, იმიტომ რომ ძალიან სასწრაფო ამბავი იყო. ზუმითაც კი პირბადეებით გველაპარაკებიან ხოლმე, ასე რომ ეხა წიგნს ვერ გთხოვთ, არ მინდა შარი. მაგასაც ალბათ მალე ჯარიმებს შემოიღებენ. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე, ხო არ გინდათ რომ კიდევ გააგრძელოთ თქვენი მსჯელობა და რა მეთქვათ? ან ვინმე? არა, პირიქით, რა ვიცი, საინტერესო არის კიდევ თქვათ თქვენი მოსმენა. ისევ გამახსენდა ძველახმაში აი ეს სიზიფეს მითის ანალოგია ეკლესიასტე, ხო? რომელიც საუბრობს რომ ამავებაზე. ამავებაზე, ხო? მაგრამ ახალი აღქმა პასუხობ. ხო და რა მინდოდა მე თქვა, ჩემი ხედვით, ну, ჩემი შეიძლება როგორც ტენდენციური ვარ, როგორც ქრისტიანი, მაგრამ კირკეგორის და სარტრის, ასე ვთქვათ, დოქტრინები, რა თქმა უნდა, ანუ რაღაც მხრივ არის რეფლექსია იმ დროინდელ ქრისტიანობაზე და იმ, ასე ვთქვათ, სივრცეში ქრისტიანობაზე, სადაც ცხოვრობდნენ. კი, რა თქმა უნდა. ორ სხვანაირის ქონდა და ვთქვათ, სხვანაირად წავიდა, იმიტომ რომ ვთქვათ, სხვანაირი ცხოვრება განლომა მამისმა, სხვანაირი განხილვა მისცა და ეკლესიის წიაღში იყო და იქვე დარჩა. და სარტრი, ასე ვთქვათ, უფრო სხვა გზა იპოვა გამოხატვისა და ამ რეფერენციაში. კი, ეგრეა, კი, თუმცა ეცერა თონიკა ჩვენ როცა ვილაპარაკებთ ნიცშეზე და ნიცშეზე მერტი მოკვდა ჩვენ მოკალით ის ზუსტად ამ ასე ვთქვათ იმ რეალობის სასახავს, ხო, რაღაცა პროტესტსაც, მდგომარეობასაც, თუმცა მე ვერ ვიტყოდი რომ განსხვავდება ახლა რაიმეთი ეს მდგომარეობა. მე მგონი რომ არაფრით დღეს არ განსხვავდება ეს. თუმცა ხო, რა თქმა უნდა, ეს ირეკლავს ეს ფილოსოფია იმ პერიოდის, ასე ვთქვათ, პროტესტს, დაგროვილ პროტესტს და ალბათ ფილოსოფოსი ყოველ ფილოსოფოსი თავისთავად სიტყვა ნიშნავს სიბრძნის მოყვარულს, ხო? და ფილოსოფოსი, რომელსაც უყვარს სიბრძნე, ის ყოველთვის ეძებს მას, ეძებს სიბრძნეს და როგორც ფროიდი წერს თავისი ტექსტის ბოლოს კულტურის თუ ყოფილება, ჩვენ ხელის ცეცებით გვიწევს გზის გაკვლევა ტანჯველ განუსაზღვრელობაში. ანუ ფილოსოფოსის ხვედრია ასეთი, ერთგვარად რომ ვთქვათ, ხელის ცეცებით, ძალიან კარგი მეტაფორა არის ეს, ძალიან მომწონს ფროიდის ეს მეტაფორა. ფილოსოფოსი ასე ეძებს, ვთქვათ, ჭეშმარიტებას, სიმართლეს და ცდილობს რომ დაგვენახოს რეალობა ისე როგორც ის ხედავს. ხო, ამ შემთხვევაში არაცნობიერს აღიარებდა თუ არა სარტრი და ფროიდთან რა დამოკიდებულება ჰქონდა, ვერ გეტყვით ამას, ამაზე ესე მოუმზადებლად ნამდვილად ვერ გიპასუხოთ. რა შეიძლება მე დავსაკითხო თუ არა? დიახ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, გისმენთ. კი ბატონო. ერთი რაღაც მაინტერესებს, აი თავისუფლებასთან დაკავშირებით სარტრი ზოგადად ჩემთვის ძალიან საინტერესო არის, მაგრამ ანუ სარტს ასეთი რამე რა თქმა უნდა, რომ ადამიანს თავისუფლება აქვს მომხილი, არ ჩვენის გაკეთება, არ გაკეთება, თუნდაც არ გაკეთებით, არ შეუნის გაკეთება მოხდება, ან ხერხდება და მე ყოველ შემთხვევაში აი ჩაჩის დავწერდობ, არა გავიმეორე ხოს რომ ეს მე ვეთანხმების არც რომ ანუ ადამიანს მიძლილი აქვს თავისუფლება ოღონდ ცნობიერ დონეზე, მაგრამ არაცნობიერის აღიარება არაღიარებაზეც არ არის, ანუ აი დავარქოთ უბრალოდ გაოცნობიერო და არა როგორც აი ფროიდის მიერ ან სხვა იმების
სტრუქტურირებული ფსიქიკის აი იდი ეგო და სუპერეგოს არ გულის ხო ხო ანუ აი რამდენად მიგაჩნიათ თქვენ ის ყოველ შემთხვევაში რომ ადამიანის ასე თქო თლიანად აქვს უხეშადო თქო მისწრილი თავისუფლება თუ მარტო ცნობიერ დონეზე იმიტომ რომ აი ამის საწინააღმდეგო არგუმენტს მოუყვან ერთ-ერთი ის ემოციის თეორიის მონახაზი არის ემოცია ძირითადად ხო გაუცნობია რომ ემოციაზე აქვს გავსი რამე რა თქმა რომ ანუ ადამიანის ემოცია არის ისეთი რამე რომ აი პირველად მიზანი რაც ჩვენთვის არის ამ პირველი მიზნისაკენ მიმართული ქცევის გადახრა არის და მეორეული ჩანაცვლება ხდება. ანუ რაღაც გარკვეული თაღლითობა და ხრიკი არის ასე თქვა და ამის აილუსტრაციო და ერთი 4-5 მაგალითი მომის. ერთი არის ეზოპესი გავაუსრულებ, ეზოპესი გავიყო ერთი მომენტი რომ როდესაც ანუ ადამიანმა დაინახა ურძენი, საკმაოდ ისეთი ციფე და ხეზე უბრალოდ ვერ წვდებოდა. და შემდგომ არის რომ კაი ხანი რო ცდილობდა ვერ მიწდება მიწდა და ჩვენ ასე ვთქვა ხო ხო ყახე იყო და ანუ გაიარ ასე ანუ გადახარ ქცევა ხო ესე ბიზანი იყო და დაიფაქტილებდა მელა და ყურძენივით მოგივიდა ან რაღაცა პარესკევია ვერ მელავები და ეს ზოგადად პარესკევით ხო ეს გასაგებია და მსგავსი რამე ანუ ემოციის თემაში ან ბაის თით ისა გამახსენე ხო ანუ ემოციის თემა დავიკარგე ცოტა რას არ ეთანხმებოდი ანუ არას არ ეთანხმებოდი მე ვეთანხმებოდი სარტოს ალბათ აქვს ეს შეიძლება მე მახსოვს არასდროს ხო რაში აბა ადამიანს არო თავისუფლება აქვს ასე თქოს მიჭი ანუ თავისუფლება ყველანაირად მიჭელია და მე იქ და მე ვაღიარებ ამას მარტო ცნობიერ დონეზე იმიტომ აი პირადი მაგალითიც რო თქვა მაგალ თუნდაც ეხა აი მანქანას კი ნახავ რო გაუტანიო ანუ არასდროს გადავსულა ანუ აი ვერ გავიხედე არასდროს და მაგრამ საერთოდ არ მქონი არჩევანი არ არჩევანი უბრალოდ უკან გადმოსვლის მომენტიო ან მეგობართან ხუმრობა რო წამოსდენი რაღაც საერთოდ არ ამირჩევი ეს სიტყვები არ ამომიკრეფია და პირდაპირ აი წამოსროლილი და წამოცდენა იყო მეტი არაფერი და რაღაც ეგ იგი ამ დროს ანუ თავისუფლება ნაკლებად იყოს აი ცოტა უხეშადო თქო მექანიკური იყო და ეს არა ეს ხადია არა ეს ხადია და აი ამის საწინააღმდეგო აპარატი სპონტანურ ამის საწინააღმდეგო სარც რა აქვს ანუ ამის საწინააღმდეგო აი სარც რა აქვს ასე ვთქვათ მოყვანილი ანუ ნახე აქ სული კოლაპარაკი არ არის სპონტანურ ქცევებზე. გასმის, ანუ სპონტანურობაზე არ ლაპარაკობს სარტრი, ანუ აქ არის ლაპარაკი, როდესაც ჩვენ გიწევს არჩევანის გაკეთება. და ამის მაგალითად მოვიყვანეთ, ხო, ხო, მაგალითად არია სტარკს აქვს არჩევანი. არია სტარკს აქვს ბევრი არჩევანი. არ გაიქცეს, როდესაც მამამისს თავს კვეთენ და დარჩეს მეფის სასახლეში, ისევე როგორც მისი დარჩება და უბრალოდ რა ვიცი, მამაჩემისთვის თავი რომ მოეკვეთათ, ალბათ შემეშინდებოდა და ვიტყოდი რომ ყველაფერზე თანახმავა, როგორც რაღაცა თანაც ლორდის ქალიშვილია, ხო? კარგ კომფორტულ ცხოვრებას არის მიჩვეული და მე შეუძლია რომ აირჩიოს დარჩეს მეფის სავანეში და კომფორტული ცხოვრება მაინც ქონდეს, ხო? მეორე არჩევანი აქვს, რომ გაიქცეს და ეს გაცილებით უფრო ასეთი სერიოზული პრობლემური არჩევანია, ხო, გამოწევა ერთგვარი, მან ბევრი სიძნელეს უნდა, ბევრი სიძნელე უნდა გადალახოს, ხო, არ იცის რა ელოდება შეიძლება დაიღუპოს. მას აქვს არჩევანი ასევე, რომ არ მხოლოდ დარჩეს მეფის სავანეში, არამედ ერთგულება აღუთქვას მეფეს და თავისი მდგომარეობა და გვარი გამოიყენოს იმისათვის, რომ ასე თქვა, სარგებელი ნახოს სამომავლოდ პოლიტიკური, როგორც ამას ყველა სხვა აკეთებს. მაგრამ ხოდა ვინ დაეხმარება არიას სტარკს ამარჩევანის გაკეთებაში, ან ვინ ეხმარება? აქ ასეთი ტიპის დილემებზე არის ლაპარაკი და არიას სტარკმა ეს არჩევანი უნდა გააკეთოს. დარჩეს თუ წავიდეს? დარჩეს და შეეგუოს, არ დარჩეს და წავიდეს, დარჩეს და არ შეეგუოს. ანუ ძალიან ბევრი ვარიაცია არის ამ არჩევანზე. ასეთი ტიპის არჩევანზე არის ლაპარაკი და არა დაუშვათ სპონტანურ არჩევანზე, როგორცაც მაგალითად კანტი ლაპარაკობდა მაგალითად წმინდა გონების კრიტიკაში, რომ დაუშვათ შენ რომ მიდიხარ ექიმი ხარ და გეჩქარება პაციენტთან, უნდა გაიარო წითელზე თუ არ უნდა გაიარო. ეს დილემაა, როცა ამაზე ფიქრობ, მაგრამ შეიძლება და კატეგორიული იმპერატივის საკითხი მოდის, მაგრამ შეიძლება იმ მომენტში უბრალოდ სპონტანურად გაიარო, ვერც მიაქციო ყურადღება ისე რომ წითელი აიტა. ასე რომ რაღაცა სპონტანურ გადაწყვეტილებებში
ხო, მე ძალიან მინდოდა სხვა შორის რო სტარკებს დამსგავსებოდი და ამიტომაც სტარკების გავლენა სხვა შორის ლევან მაგლობ. და ამიტომაც არის რომ აქ ლაპარაკი არის სერიოზულ დილემებზე და არა სპონტანურ გადაწყვეტილებებზე. გისმენთ კომენტარები. კითხვა საუბრობე. არა, გისმენთ. სულიკას კითხვას უნდა კავშირი ქონდეს ესეთ რაღაც. ანუ სანამ ადამიანი არ დაიწყებს იმასე ფიქრს ცნობიერის დონეზე, მანამდე სპონტანურობა ცოტა სხვა რაღაც არის. ანუ რაღაც დილემის გადაჭრაში ქვეცნობიერი ხელს გუშლის და ვერ გვეხმარება. ან საერთოდ ახალს არ გუშლის. რეალურად მსჯელობა იმაზე რა იქნება უკეთესი ჩემთვის და როგორ და რენერად ყველაფერი მოდის იმ ცნობიერიდან და ანუ ქვეცნობიერი შუაში. ანუ არაცნობიერი გადაწყვეტილებები არის სპონტანური. ხო, ნუ ესა ხა ფსიქიკის სტრუქტურის დაყოფასთან მივდივართ და ალბათ აქ ცოტათი სხვა ტიპის ისინი შემოდის რა, სხვა ტიპის განაზრებები, უფრო ფსიქოლოგიური და ალბათ ამას ეგზისტენციალისტთან ნაკლები საერთო აქვს. თუმცა ესა კითხვა ვერ გავიგე ზუსტად, ანუ თუ უბრალოდ გამოეხმაურეთ, ანუ თუ ჩემთან კითხვა გაქვს, უბრალოდ გამოეხმაურეთ. გამოეხმაურეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გისმენთ, ვიღაცას ქონდა კიდევ კითხვა, მგონი, ხო? კითხვა არა და კომენტარი მაქვს. როდესაც სარტრი თავის ლექციაში საუბრობს, რომ ადამიანი დაწყევლილია იყოს თავისუფალ, თითქოს ამით აქტორს იმდენად დიდ შესაძლებლობებს ანიჭებს, რომ იგნორირებას უკეთებს, მაგალითად სტრუქტურულ შეზღუდვებს, სტრუქტურებს, რომლებიც ჩვენს გარშემო არსებობენ და არ მხოლოდ ჩვენს გარშემო, ხო, შემდეგ ინკორპორირდებიან და ჩვენში განაგზავნებენ არსებობას. ამ შემთხვევაში სარტრის პასუხი რა იქნებოდა? ძალიან სწორი შეკითხვა აქ უნდა მარანახე. ანუ სარტრი ამბობს, რომ ამისგან ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ. ანუ თქვენ ამ მასში სტრუქტურულ სტრუქტურებში გულისხმობთ ალბათ იმ შეზღუდვებს, სტერეოტიპებს, არ ვიცი რაღაც, ანუ რასაც არ ვიცი გვახვევენ, ანუ რაც ჩვენში არსებობს, ხო? მაგრამ სარტრი ზუსტად ამას ამბობს, რომ ეს უნდა დაიძლიოს კი არა, არც უნდა გქონდეს. იმიტომ რომ ნახეთ, სარტრი ამბობს, რომ ადამიანი არაფერია, როცა იბადება. ესე იგი, რო თქვი, რომ ესე იგი ჩვენ იდენტობებისგან შევდგებით, ხო? მე ვარ თინა ქავთარაძე, ქალი, ქართველი, მართლმადიდებლად მონათლული, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ეს იდენტობები რაც მაქვს, ხო? და ეს იდენტობები მე ხო განმსაზღვრავს, ხო? მე რო დავიბადე ქალად, ქართველად, თინად, თეთრკანიანად, მე ხო ამან განმსაზღვრა. მაგრამ სარტრი ამბობს, რომ ეს არ არის არაფრის გამსაზღვრელი, ანუ შენ არავინ არ ხარ და სინამდვილეში არავინ უნდა გახდე იმისთვის, რომ გახდე ვიღაც. და როცა ამ შეზღუდვებს თუ ამ არ ვიცი სტერეოტიპებს აძლევს შესაძლებლობას, ჩარჩოებს თუ იდენტობას თუ რაც ქნებავთ ამას დავარქვათ, როცა შენ აძლევ ამას შესაძლებლობას, რომ ასე ვთქვათ, შეგზღუდოს, აქ შენს ეგზისტენციასაც აზრი არ აქვს პრინციპში. ანუ შენ არსი ვერ გექნება, შენ უბრალოდ იარსებებ. მე ხვდეთ, ანუ აქ ხო გამიჟნული ერთმანეთისაგან არსებობა და არსი. ანუ არსი გენიჭება მას შემდეგ, რაც უბრალოდ არსი არ გექნება უბრალოდ. ალბათ ეს არის პასუხი. თქვენ რას ფიქრობთ გურანდა ამაზე? იმის და მეუხედავად რომ რაღაც ტრადიციული მექანიკური საზოგადოებისგან განსხვავებით მოდერნულ საზოგადოებაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თავისუფლები მექანიკურ საზოგადოებასთან შედარებით ვართ, მაგრამ ამის და მეუხედავად იმდენად შეჩეულები ვართ ამ შეზღუდვებს, იმიტომ რომ რაღაც დაბადებიდან სოციალური აგენტები სულ დაგვესწავლიან ამ ყველაფერს, რომ ამის გააზრებასაც ვერ ვახერხებთ, რა არის ჩვენი და რა არის მაგალითად სტრუქტურებიდან რაღაც ჩვენზე გადმოსული. შესაბამისად ამის ამის გააზრებას ძალიან სერიოზული გამბედაობა სჭირდება, მოდეს ვთქვა. ეს წმინდად გამბედაობის საკითხია. ეს სხვადასხვა არ არის, როგორც მე დავაკვირდი, ხა ეს უკვე პირადად ჩემი აზრია, როგორც მე დავაკვირდი, ეს არ არის არც განათლება, ანუ
ამ ეს არის მთლიანად გამბედაობაზე, იმიტომ რომ ადამიანებს არ უნდათ ფიქრი მტანჯველი პროცესია. ანუ სარტრი ამიტომ ამბობს, რომ ჩემთან მოვიდა სტუდენტი და მეკითხებოდა აზრს. აა ფიქრი ძალიან მტანჯველი პროცესია. კანტიც ამბობს ამას, რომ ფიქრი არაკომფორტულია. ამიტომ ადამიანებს ურჩევნიათ მზა ფორმულები მიიღონ, შაბლონები და ამაში ჩასვან თავისი და მოათავსონ თავისი არსებობა. არ სჭირდებათ, ასე ვთქვათ, თავის შეწუხება, არ დასჭირდეთ თავის შეწუხება. ამიტომ ამბობს სარტრი, რომ მე შენ ვერაფერს ვერ გირჩევ. მე გააკეთე არჩევანი, ანუ გამოიგონე. ანუ თუ ადამიანი არ მიდის იქამდე, რომ უნდა გამოიგონოს, ის დაკარგულია როგორც მოაზროვნე, როგორც ფილოსოფოსი, როგორც სიბრძნის მოყვარე და სიბრძნის მძებნელი. რა თქმა უნდა, სიბრძნის სიყვარულის გარეშე ციხოვრობს ადამიანი, ასე რომ რა გითხრათ. ეგეც არჩევანია, გურანდა, ეგეც არჩევანია. კიდევ კომენტარი არის. როგორ შეგაწყვეტინეთ? არა, არა, მითხარი. კიდევ ეგ მომენტიც არის, რომ ზოგადად ადამიანებს არ გვიყვარს, ნუ, ყველას არ თქვა უნდა პასუხისგებლობის აღება. და აქ სარტრი ძალიან კარგად საუბრობს იმაზე, რომ როდესაც მაგალითად მრჩევალს ვირჩევ, ჩვენ უკვე ვიცით ის მრჩეველი რას გვიპასუხებს. შესაძლოა ის. კი, რა თქმა უნდა, ხო, ანუ მოძღვარია. უკვე ჩვენი გაკეთებული. ხო, კი. კი, კი, აი ამ გადაბრალება მარტივია თუ წარუმატებლად დასრულდება. რა თქმა უნდა, მრჩეველის არჩევითაც ვიცით. რა გვინდა სინამდვილეში, ანუ მაგითაც არჩევანს ვაკეთებთ, იმიტომ რომ ვიცით ის რას გვეტყვის, ხო? ხო, შესაბამისად ეგეც არჩევანია, ანუ ხშირად მქონია ეს სინამდვილეში ხო ფილოსოფიას იმისთვის სწავლობთ, რომ ის ჩვენ ცხოვრების ნაწილად ვაქციოთ, არა? შესაბამისად ანუ თანამედროვეობასთან და ყოველდღიურობასთან ბმაში თუ არ გავიაზრეთ, ხო თითოეული ჩვენგანი, თითოეული თქვენგანი ცხადია, ამ 79 ადამიანიდან ეწეღა 84 იყო ფილოსოფოსი, პროფესიით ფილოსოფოსი არ გახდება, ხო? ეხა ფილოსოფიაზე გავაპარეხეთ და ფილოსოფიის კითხვას, მათთვის ვინც პროფესიით ფილოსოფოსი არ არის, ის აზრი აქვს, რომ ეს ყველაფერი არის თანამედროვეობაში და თავის ყოველდღიურობაში და ინტეგრირება გაუკეთოს, ხო? ხო და აქ ძალიან ბევრი ადამიანი არსებობს, ვისაც ისმის, ვინც იცის, ვისაც წაუკითხავს, განათლებაც მიუღია, სტერეოტიპებიც იცის, რას ნიშნავს, შაბლონებიც იცის, რას ნიშნავს, მაგრამ ირჩევს შაბლონებს. ასე ურჩევნია, ასე ცხოვრება მისთვის უფრო კომფორტულია და ჩვენ ვერაფერს ვიზამთ გარდა იმისა, რომ პატივი ვცოთ სხვა ადამიანებს არჩევანს. მათ შორის პატივი უნდა ვცოთ იმ ადამიანებს არჩევანსაც, ვინც ირჩევს შაბლონებს, რას ვიზამთ. თუ შეიძლება შეკითხო, მაგრამ დიახ, გისმენთ. აა, და ესე იგი, აი იმ გამონათქვამს მინდა დაუბრუნდე არსებობა წინუსრებს. არს ან პირიქით, ხომ? ორივე ვერსია. თუ არ ვთქვი, ეგ გამონათქვამი არის ნაშრომიდან ეგზისტენციალიზმი, ჰუმანიზმი, მე ასე მახსოვს. დიახ, დიახ. დიახ, დიახ. აი დავფიქრე მე ადრე მაგ გამონათქვამზე და ჩემთვის გასაგებია რა არის არსებობა და რა არის არსი. მაგრამ მე ეჭვის ვიტანე აი იმ კიდევ ერთ ეპიზოდში, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია მაგ გამონათქვამში, წინ უსწრებს. აი ამ ადგილში შევიტანე, მე ეჭვი და არა იმაში, თუ რომელს უსწრებს, არსებობა უსწრებს, არც თუ არსე არსებობას. ჩემთვის გაუგებარი აღმოჩნდა წინ სწრება, იმიტომ რომ მე აი წინ უსწრებს ეს გულისხმობს დროულობას და სიცოცხლეს, იმიტომ რომ ეს ფანერად ვერ ვიტყვი, რომ რაღაც აუსწრებს წინ ბეს. ანუ თუ კიმე წარმოვიდგენ რომ ვარ რაღაც მიღმიერ სიცოცხლეში და იქ მაქვს რაღაც ა და ბ, მე იქ არ ვიცი რას ნიშნავს აუსწრებს ბეს ან ბეუსწრებს ას. მე შემიძლია მხოლოდ აი ამ მატერიალურ ყოფით სამყაროში შევადარო, იმიტომ აქ არის დრო, რომ რაღაც უფრო ადრეა, რაღაც მერეა. ამიტომ არსი, ან იდეა, ან სუბსტანცია, ეს ხომ არ არის ყოფითი ან მატერიალური, ეს არის რაღაც მიღმიერი ხომ ასეა. და მე ჩემთვის ბუნდოვანი და გაუგებარია, წინ უსწრებს რაღაცა ტრანსცენდენტურ, რაღაც მიღმიერს, რაღაც წინ უსწრებს. აი ეს წინ სწრება, აი ამ წინ სწრებაში შემაქვს მე ეჭვი. ანუ მე ვხვდები რომ რაღაც ტრანსცენდენტურს, რაღაცა წინ უსწრებს.
ტრანსცენდენტული ახსენეთ და ეს ტრანსცენდენტული ნიშნავს ზუსტად იმას, რომ ჯერ არის არსი და შემდეგ არსებობ. ანუ რას ამბობთ ტრანსცენდენტულთან დაკავშირებით აქ? ანუ მე ვერ გავიგე რას ნიშნავს წინუსწრებს. ანუ მე მესმის არსი რა არის, იდეა რა არის, არსებობაც შემიძლია გავიგო რა არის, მაგრამ მე არ მესმის წინუსწრებს აქ რას ნიშნავს, იცით რომ აქ იმას ნიშნავს, რომ ადამიანი უბრალოდ ნუ არ ვიცი ხა სხვა სიტუაციაში სარტრისთან ერთადერთი საუბარი მინდა მხოლოდ იმიტომ რომ აი ეს ვკითხო. ანუ მე გებულობ რაცას მე რადგან ეს მე რადგან მერგო დღეს პატივი რომ სარტრის გამოგზა ნუ სარტრის რაღაცა არ ვიცი შუამავალი ვიყო თქვენსა და სარტრის შორის, ესე უფრო სწორი იქნება. ანუ დღეს მე ვარ შუამავალი თქვენსა და სარტრის შორის, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ვიცი რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ავიღე საკუთარ თავზე და მე შემიძლია როგორც შუამავალმა ასე ვთქვათ ვიბარაუდო რას გიპასუხებდათ სარტრი ამაზე. ანუ აქ ლაპარაკია რომ არსებობა თავისთავად არ გულისხმობს იმას რომ ვინმე არის. ანუ ესე იგი ადამიანი როცა ციბადება ის არავინ არ არის, ხო, არაფერი არ არის. და ის მისი იდენტობები, ანუ მისი მეები, ხო, რისგანაც ადამიანი შედგება. მე ვარ ეს, ანუ ეს ჩემი მეები სინამდვილეში, რითიც ვიბადებ, ანუ რაც თან დამყვა. ნიჩეს რო დავესეს ხო, ანუ როდესაც ადამიანი იბადება არის აკლემის პოზიციაში, ხო? ესე იგი აკლემი რატომ? იმიტომ რომ ის ასე ვთქვათ იკიდებს მთელ ისტორიას, ანუ რითი ვიბადებით, ხო? ისტორიით, მეებით, ჩვენი ვთქვათ მოთხოვნებით, რასაც ჩვენი სოციუმი გვიყენებს, მშობლები და ასე შემდეგ. აქ ლაპარაკია არსებობა წინუსწრებს, არსე აქ ლაპარაკია იმაზე რომ არაფერი არ ხარ. და საერთოდაც ამ შემთხვევაში ათეისტური ეგზისტენციალიზმი როცა ამბობს რომ არსებობა წინუსწრებს არს ნიშნავს იმას რომ ღმერთიც არ არის. იმიტომ რომ ადამიანის შედგომაში, ხო, ანუ მის ჩამოყალიბებაში ღმერთს არ აქვს არანაირი თანაფიქრება, ვიკითხო არსის არსებობა რას უნდა ნიშნავს? ანუ არსებობს თუ არა არსი? რა ეს სიტყვებით თამაში გამოვა? ანუ ჩემთვის გაუგებარი აქ ის არის რომ ანუ არსი რომელიც არის მიზმიერი, დიახ, ჩემთვის გაუგებარია რაღაცას, ანუ წინუსწრებს არსი რა იმეს, ან რაღაც წინუსწრებს არს, ანუ ეს წინსწრება მიზმიერთან მიმართებით ჩემთვის გაუგებარია, შეიძლება უკვე აი ამიტომ დიახ, მესმის ირაკლი აბსოლუტურად, მესმის თქვენი მე არ მე შეიძლება ვწდებოდე. შევეცადე რომ მეცა პასუხი. ვის ვიღაცა სურს საუბარი გისმენთ? შეიძლება ხო უპასუხო. ჩემი აზრით ძალიან მარტივი რაღაცაა მანდრა წინა კითხოს რომ დიახ. ან გვაქვს ორი ვარიანტი. ან არსებობს აბსოლუტური გონი ღმერთი, ან არ არსებობს, ანუ შუაში ცოტათი არსებობს, არ არსებობს. იმ შემთხვევაში თუ არსებობს და მიმეხრობით კრეაციონიზმს, ადამიანი დაბადებულია ღვთის ხატად და მისი არსი, ანუ ყოფიერება, განისაზღვრება ადამიანის ღმერთობით და ანუ რელიგია, ანუ ისევ შეერთება ღმერთთან და მეორე მხრივ თუ ვთქვათ ვარსებობ ადამიანები, ვისაც არ შეერა ამის და გონიათ რომ ვთქვათ მაიმუნისგან მოდის ადამიანი, ეს ნიშნავს რომ ადამიანი როდესაც ასე ვთქვათ სოციოლოგიურ თეორიებს, რელიგიურ თეორიებს როცა აგებს, ეს არის მხოლოდ რაღაცა ბუნებრივი განვითარების ნაყოფი. და ეს ამას არსი არ აქვს როგორც ასეთი. ანუ ეს ადამიანი რომ მივიდა, ვთქვათ, რაღაც გონებრივი განვითარების ამ ეტაპამდე, მან მოიგონა ეს. ანუ არსი სხვა არ აქვს ამას. ეს დაიწყებას მიეცემა და არ ექნება, ასე ვთქვათ, არ ვიცი,
და გარდაიცვლება ადამიანი და დაიკარგება ეს აზრი, ანუ ეს უაზრო არის. ამაში ამ მგონი ამას ამბობს მენდუმი სარტრი, რომ ანუ ეს ასე ვთქვათ არსობრიობა ადამიანის მგონილია და ასე ვთქვათ, როდესაც ვთქვათ ადამიანი რამე დილემის წინაშე დგას, აი როგორც თინა თიმა ისაუბრა, მან უნდა მოიგონოს რომელია მისთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად არაფერი არ მნიშვნელოვანი, ნუ მისი აზრით. ნუ მე პირადად არ ვიცახებ, მაგრამ მე ესე გავიგე რა, ჩემი აზრით. ცოტა ისეთი არა. მესმის. აჰა. საკაპაკაგანი. ხო, იცით რა არის ახლა ჩვენ ალბათ აქ მნიშვნელოვანია, სარტრისთვისაც უფრო მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი განაზრება ამ ტექსტზე, ვიდრე ის რა ჩაიფიქრა სარტრმა ამისი გაგება, ანუ ჩვენი რეფლექსია ამ ტექსტზე და ამ რეფლექსიის გამოხატვა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მაგალითად თვითონ სარტრის პასუხების მოსმენა, ესე ან ციტატებით ლაპარაკია ამის ამოკითხვა, ამაზე ფიქრი არის საჭირო და ფიქრი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ მის ცირკლებ უნდა გავაკეთოთ. თავისთავად ეგზისტენციალიზმი ზოგადად ადამიანს მთლიანად, ასე ვთქვათ, ადამიანის არსებას მიმართავს ფიქრისკენ და მიმართავს საკუთარი თავის აღმოჩენისკენ და თეისტური ეგზისტენციალიზმი ზუსტად იმიტომ არის საკმაოდ საინტერესო, რომ ის ამბობს, რომ ადამიანმა საკუთარ თავში ატარებს ის ღმერთს, საკუთარი თავისგან უნდა შექმნას ვინმე და უნდა შექმნას ეს ცარიელი ადგილიდან და ის არაფრით არ არის წინასწარ განსაზღვრული, არაფრით. და ხო, ალბათ დანიშნულია ისიც ვთქვათ, რომ ჩვენ ცხოვრობთ საზოგადოებაში, სადაც წინასწარ განსაზღვრულობა და ჩვენი იდენტობები ძალიან ხშირად განგვსაზღვრავს ხოლმე. და ეს არის ეს არ არის ეგზისტენციალური. თუ ვაზროვნებთ ფილოსოფიურად და მითუმეტეს თუ სარტრის გვესმის, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა გავაცნობიეროთ არის ის, რომ საკუთარ თავს ვქმნით თვითონ და არ არსებობს იდენტობა, რომელზეც უარის თქმა არ შეგვიძლია, თუ ის არ არის ჩვენი. როგორი ასე ვთქვათ, ღრმად გამჯდარიც არ უნდა იყოს ეს ჩვენში. კეთილი, კიდევ ვისმენ თქვენს კითხვებს, შემიძლია რომ კიდევ ერთი კითხვა მოვიმინო. დიახ. ხო, ანუ თქვა როგორც გვიცით, ეს შვეიცარიული დანის თორის ყოველდღიურ შეხვედრას თანის. როგორ? დანის მაგალითს გესმით ხო? დიახ, დიახ, ისმის. ხო, ანუ ნიუტონს რაღაც ფუნქცია გააჩნიათ. არის ის მიხედვითაც ვიღანებთ. მაგრამ ადამიანს განსაზღვრული ფუნქცია არ აქვს, ანუ ეს არის. დიახ. ამ შემთხვევაში ადამიანი თვითონ განსაზღვრავს თავის ფუნქციას. რა უნდა? ქაღალდის საჭრელი დანის მაგალითი არის ხო? ანუ ამ შემთხვევაში ფუნქცია და სხვა შორის ეს ჯერ კიდევ პლატონიდან და არისტოტელედან მოდის, რომ ეს ფუნქციური უნდა იყოს, ანუ ყველაფერს რასაც აქვს საზრისი, ის არის ფუნქციური, ხო? და საზრისის ძიებას ზუსტად ის მნიშვნელობა აქვს, რომ რაღაცა გახდეს ფუნქციური. ანუ მაგალითად, როცა სოკრატე სამს შეკითხვებს, რომ რა არის სამართლიანობა და შემდეგ მთელ ათენში ასე თქვა და მთელი ათენის ახალგაზრდები სოკრატეს ესევიან და ესე კითხება, რომ რა არის სამართლიანობა და ესენი თავის პასუხებს ცემენ და არა ეს არის და ამაზე შემდეგ კამათი მიმდინარეობს, თუ ეს იქნება სამართლიანობის განსაზღვრა, ეს იქნება დემოკრატიის თუ ასე შემდეგ. ამის მიზანი ზუსტად ის არის, რომ მიუხვდეთ, რომ მზა პასუხები არასოდეს არ არის ფუნქციური. ანუ ფუნქციური არის ფიქრი თავისთავად. და ეს არის ზოგადად ფილოსოფიის სათავეებთანაც, რაზეც სარტრი ლაპარაკობს. იმაზე, რომ ამ შემთხვევაში ფუნქციური უნდა იყოს ადამიანი თვითონ და უფრო სწორი ფრაზა იქნება ალბათ ის, რომ ადამიანმა საკუთარი თავი გამოძერწოს, ანუ self-made man, ანუ საკუთარი თავის დემიურგი ან შემქმნელი, საკუთარი თავის შემქმნელი უნდა იყოს შენ თვითონ. და რა ვიცი, მე მგონია, რომ
ის ანუ ლევანი წერს ბატონთინა თინ თუ არიას ტარკი გახდა არავინ და ის აღარავინ იყო რატომა დაბრუნდა უკან სახლში. ხო ლევან ის აქაც არჩევანია, ანუ მაშინ ზუსტად ეს არის არჩევანი, რომ შენ როცა ივიწყებ შენ თავს, როდესაც ხას უსვამ ყველაფერს, რაც შენი იყო, რაც შენს იდენტობას განსაზღვრავდა და აკეთებ არჩევანს, მაგალითად ებრძოლო და დაამარცხო ბოროტება, ესეც ეს არის არჩევანი ზუსტად. და რა შეხება განცა თქვენ დაწერეთ, რომ პლატონთან ჯერ იყო არის იდეა და შემდეგ იდეა აირეკლება მატერიაში. ხო, ანუ პლატონთან განცა ეს არის ანუ არსებობს ხილული სამყარო და არის გონითსაწვდომი სამყარო. პლატონთან ხილული სამყარო ეს არის ის, რასაც შეგრძნებებით წვდებით, ხო, მხედველობით, ყნოსვით, სმენით, შეხებით, გემოთი. ეს არის რომ შეგვიძლია, ანუ ეს არის ხილული სამყარო, რას აღვიქვამ ჩვენ სირკლევ, თუმცა გონითსაწვდომი სამყარო არის იდეათა სამყარო, სადაც არსებობს ასე ვთქვათ იდეები, ანუ იდეალური იდეები. და ის ყველაფერი, რასაც ჩვენ აქ ცხადში ვხედავთ, ეს არის ასე ვთქვათ ჩანაფიქრ, ანუ იმ იდეის მიბაცვა, ხო, იმ იდეალურის მიბაცვა, ანუ ეს არის ამ შემთხვევაში. თუმცა პლატონთან იმდენად არ არის ეს, რომ ანუ ეს ჯერ იდეა, ხო, თუმცა ჯერ იდეა კი, იდეათა სამყაროა და იდეათა სამყაროს ბაძავს ყველაფერი ის, რაც არის, არის რეალობაში. კეთილი, რა გისმენთ, გისმენთ. მე მგონი, რომ ანუ მაინც ყველაფერი რელიგიას და თქო თეის და ათე ეს შორის კარდის თუმცა დასავლურ კულტურაში და ანუ ჰეგელიდან მოდის ვარცხდები ეს იდეა რომ აი ადამიანი უზენაესია და სახელმწიფო უზენაესია რაზეც კარლ მარქსი ქონდა გავლენაქედან ოხ ეს მარქსი თემე ხო შეიძლება რომ აღარ გავიგონო აღარ შემიძლია ტიხ. წდება თქვენი ხმა? წდება თქვენი ხმა და ვერ გავიგე ბოლო ნაწილი. ძალიან წდება და ხმა და იქნებ ან ჩატში მომწერო. რა უფრო ხო ინტერნეტის ბრალია. სამწუხაროდ. ჩემი ხმაც წვეტილად მოდის? არა, კარგად ისმის. ნუ მიჩვეული ვარ ზოგადად იმას რომ ხშირად რაღაცა ხარვეზები არის ხო. ხო, აბა ახლა სწადეთ, იქნებ ახლა გასტორდა და შევძლო თქვენი მოსმენა. ან კი ბატონო ჩატში მომწერეთ. ვინმეს აქვს კიდევ შეკითხვა ან კომენტარი? თინა, თინა, შეიძლება? დიახ, გისმენთ რა თქმა უნდა. რაღაც გამახსენდა აი სწორედ იდენტობებთან დაკავშირებულ საკითხზე, რომელსაც საუბრობდით. სხვადასხვა ტიპის როლებს იძენს ადამიანი ნელ-ნელა, რაც უბრალოდ იბადება და ვითარდება და თქვენ გავუსვით ხაზი, მე მანამდეც ვახსენე, რომ თუ რაოდენ მივამგვანე ქრისტიანობას, მიუხედავად იმისა, რომ გაცხადებულია როგორც ათეისტ, ეგზისტენციალისტ. გამახსენდა ახლა ზუსტად დღეს რახან გიორგო ბაგილოცავთ, ვინც აღნიშნავთ. მაგრამ მიუხედავად იმისა, ათეისტი რომც იყო ადამიანი, აი ესე რომ დაუფიქსეთ რა, ანუ ქართულ კულტურაში, ქართული კულტურისთვის ისეთი ენდემური და ორგანული წმინდანი და ისტორიული ფიგურა, ხო, წმინდა გიორგი არის ვერსია, რომ საქართველოს გიორგიაც გიორგიდან მოდის, ხო? ესეც დაკავშირებულია მის ბიოგრაფიას გადავხედოთ, ეს იყო მხედართ მთავარი სამეფო კარზე, იმპერატორის ერთ-ერთი იმპერატორის კარზე ერთ-ერთი წარჩინებული პიროვნება, რომელსაც თავისთავად ჰქონდა ეს თავის სოციალური როლები და როლური მოლოდინები, ხო? იყო საკმაოდ წარმატებული შეიძლება და იმპერატორიც გამხდარიყო, ხოლო? ანუ
თითქოს აი თავისი გადაწყვეტილებით აი ყველაფერი უარი თქვა ამ ყველაფერზე და მე მოხდა ის რაც მოხდა ხო ვიცი თქვა ეწამა და გახდა ესეთი ორგანული ფიგურა ქრისტიანულ კულტურაში ანუ ხაზი მინდა გაუსვა რომ აი ამ სწორედ აი ამ თითქოს ქვერას ძახით სარტრისეულ ასე ვთქვათ მეორეს დაბადებას ხო რა დიდი მნიშვნელობის მოხდენა შეუძლია ზოგადად ისტორიაზე ხო შეიძლება და პრინციპში მთელი რელიგია არის ინიციაცია მთელი რელიგია არის ადამიანის გარდაქმნა კათარზისი დაბადება ხელახლა დაბადება ინიციაცია კი ანუ ისტორია ანუ რელიგია პრინციპში ეს არის ხა ყველაზე კარგი მაგალითი ამის არის პავლე მოციქული რომელიც იყო სავლე და გარდაიქმნა პავლეთ ხო ანუ ქრისტიანობის თავარ გამავრცელებლად და ქრისტეს სიტყვის თავარ ეგზეგეტად ანუ განმარტებლად სავლე რომელიც დევნიდა ქრისტიანობს ხო თავიდან და ვიცით მისი გარდაქმნის ასე ვთქვათ ინიციაციის და კათარზისის მომენტი რომ ასე ვთქვათ მიდიოდა და ჩაესმა ხმას რატომ დევნი მე თუმცა აკეთეთ ხა უფლის ხმა გაიგო ამ შემდეგ ხა ჩვენ ბიბლია ზოგადად ამით დატვირთულია თუმცა აქ ხმა ჩაესმა სინამდვილეში ლაპარაკი იმაზე რაზეც სარტრიც ლაპარაკობს რა ანუ ადამიანი თუ ფიქრობს და ცდილობს გაიაზროს რა დილემის წინაშე იდგა რა არჩევანის გაკეთება უწევს რა ოფშენებია მის წინაშე ანუ რა ვარიანტები აქვს მას შეუძლია რომ რაღაცნაირად ეს არჩევანი გააკეთოს ნუ უფრო ხშირად მე ოპტიმისტი ვარ და უფრო ხშირად ვიტყვი რომ არჩევანს ადამიანები ამ შემთხვევაში სიკეთისკენ სასიკეთო საქმეებისკენ გააკეთებენ თუმცა პესიმისტი ლიბერალები მეტყოდნენ რომ ეს ასე არ არის მაგრამ მე მაინც ოპტიმისტი სული სოციალისტი ვარ და ხო აქ გიორგის მოუწერია რომ ადამიანს სამყაროს ცენტრში დაყენება დამღუპველი აი ცით არა გიორგი ვერ დაგეთანხმებით იმაში რომ ადამიანის სამყაროს ცენტრში ანუ ზოგადად ადამიანის ცენტრში დაყენება პრობლემაა რადგან რენესანსი იწყება ამით რენესანსი იგივე ჰუმანიზმი რენესანსი თავის მხრივ ამიტომაც არის გაჭრა გარღვევა სიახლე რომ ადამიანს თავისი მისწრაფებებით სურვილებით აყენებს ცენტრში და პეტრარკა წერს სონეტს იმაზე როგორი არის როგორი მშვენი არის მშვენიერი არის მისი საყვარელი ლაურა როცა ამოდის წყლიდან შიშველი და არ ლაპარაკობს იმაზე რომ როგორც ნეიტარი ავგუსტინე მხოლოდ ღმერთზე და მხოლოდ უფლისადიდებელს არამბობს და უფლისადიდებლის ხსენების შემდეგ ასე ვთქვათ თავის ახსარებას ამბობს ეს თავზე ლაპარაკობს ხო ანუ სინამდვილეში ადამიანის ცენტრში დაყენება ანუ ადამიანის საჭიროებებიდან გამომდინარე ლაპარაკი თუნდაც სახელმწიფოს მოწყობაზე ის ძალიან ლიბერალურია და ძალიან ჰუმანისტურია. თუმცა, რასაც თქვენ ამბობთ, ფიქრობ, რომ ეს გულისხმობს, ვთქვათ, კომუნიზმს და სოციალიზმს მიემართება უფრო და რა შეეხება იმას, რომ სოციალიზმმა ყველაზე არაჰუმანური წყობა შექმნა, რაც კომუნიზმის და შემდეგ მისი განსხეულების ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირის მაგალითზე ნახეთ მარქსისტვის სინამდვილეში რა არის იცი თქვენ თუ კარგად წაიკითხავთ მარქს და ჰეგელს ვერ დაგეთანხმებით და ვერ ცარტრზე თუ კარგად წაიკითხავთ მარქს მაგალითად კომუნისტური პარტიის მანიფესტს თქვენ იქ ვერსად ვერ ნახავთ ადამიანის ცენტრში დაყენებას თქვენ იქ ნახავთ მხოლოდ ძალადობის ცენტრში დაყენებას როგორ უნდა აიღოს პროლეტარიატმა იარაღი და დაამხოს ბურჟუაზია წართვას მას ყველაფერი და გაინაწილ ძალადობრივად აიღოს ხელში იარაღი ასე რომ მარქსი ძალიან არაჰუმანურია ავისტიპე დასაწყის ასე ვთქვათ ეტაპზე ასე რომ მარქსის ჰუმანურობაზე ნუ დამელაპარაკებით რაც შეეხება ჰეგელს და რაც შეეხება
საერთსამ მიმართულებით, ანუ მე მგონია რომ მარქსთან დაკავშირებით გიორგი ეს იგულისხმებს, თუმცა ხო. კი, გიორგი, ხო, კომუნისტურ, ანუ მარქსი არის მარქსი ცენტრში აყენებს ძალადობას. არანაირი ჰუმანიზმი კომუნიზმში არ გვაქვს. და არ ვიცი, შეიძლება თქვენ შორის არიან მემარცხენეები და ბოდიშს გიხდით, რა თქმა უნდა შეგიძლიათ ჩამეწინააღმდეგოთ თუ სხვანაირად ფიქრობთ, იმიტომ რომ მე მყოლია სტუდენტები, რომლებიც არ მეთანხმებოდნენ და მე მხოლოდ მიხარია თუ არგუმენტირებულად არ დამეთანხმები თამაში. და ხო, ну თუ კონსერვატორი ბრძანდებით, კეთილი. კარგი, მეგობრებო, რა ვიცი, თუ გაგვთ კიდევ შეკითხვა, გამოხმაურების კომენტარი, არ მინდა რომ ვინმე გამომჩეს. ძალიან მე მგონი ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა, ჩვენ ერთმანეთს კიდევ შევხვდებით, როგორც ვიცი და ეს. აი, ერთს ვიკითხავ თუ შეიძლება. ნიხტი, რა თქმა უნდა. გამარჯობა, მოგესალმებით. ნიხტი. ანუ როდესაც ხო ჩვენ საუბრობთ მაგალითად ანუ ქრისტიანულ ეგზისტენციალიზმზე, წერან დაიშვა საკითხი, რომ შეიძლება ეს იყოს ის, რომ აი მაგალითად წმინდა გიორგის მაგალითი იყო, რომ ანუ არსებობა ჯერ ანუ არსებობდა და შემდეგ იყო არსი. ანუ ეს არსებობა ხო არ შეიძლება ჩავთვალოთ შემთხვევით, რომ იყო ფორმალური და არსი თავიდანვე ჩადებული იყო წმინდა გიორგში, ვთქვათ. მაგალითად რომ მოვიყვანოთ. არსი. იცით რა, ქრისტიანული ეგზისტენციალიზმის განმასახედიდან შევხედოთ კი, რა თქმა უნდა. ანუ ეს არსებობა არის რაღაც ფორმალური, ხო? ეს ხედავ თავი როცა იყო თუნდაც ის, რომ ანუ რაღაცაში გამოსადეგი არის, მაგრამ არსი უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ ეს თავიდანვე დაბადებიდანვე ეს ადამიანი პიროვნებას ჩადებული იყო უკვე ეს არსი. ხო, ეს არის ქრისტიანული ეგზისტენციალიზმი. კი, და ნახეთ, აი მაგალითად ამ ქრისტიანულ ეგზისტენციალიზმს ეხა გამახსენდა, ნახავთ კიდევ ამის რა ქვია სახარებაში, ანუ ამ ეს პარალელი სულ მომდის ხოლმე, რა ეს უბრალოდ როდესაც ვლაპარაკობთ ქრისტიანულ ეგზისტენციალიზმზე, რა სახარებასთან ბევრი ალუზია ჩდება. ტიმოთეს მიმართ მეორე წერილი არის, პავლე მოციქულის წერილი ტიმოთეს მიმართ მეორე. ამ წერილში პავლე მოციქული წერს ეს დრამეს, რომ ჩვენ ტიმოთეს მიმართ თავს პავლე, ჩვენ ღმერთმა წინასწარ განგვსაზღვრა და გამოგვარჩია ამ საქმისთვის. ანუ ინგლისხმება ქრისტიანობის გავრცელება ცხადია. ანუ ეს წინასწარ განსაზღვრულობა, ახლა მე პრედესტინაციას არ გულისხმობ, ცხადია ეს ამაში არაგერიოთ. ანუ წინასწარ განსაზღვრულობა, ანუ ის, რომ ადამიანი არის, თქვა, ღვთისნების აღსრულებელი, ანუ გარკვეული ჩანაფიქრია ღვთის. ნახეთ, ანუ ქრისტიანული ეგზისტენციალიზმი გულისხმობს, რომ ადამიანი არის პროექტი. ანუ ის არის ღვთის პროექტი. ო, ესე იგი მისი ხატი და მსგავსია რა. ჩანაფიქრი, რომელიც აღასრულ შეიქმნა იმისთვის, რომ აღასრულოს ღვთისნება, შეიქმნა იმისთვის, რომ დაიმკვიდროს სასწაული, ხო? ანუ ეს არის ქრისტიანული. დიახ. და ეს ათეისტური ეგზისტენციალიზმი ამას უარყოფს ზუსტად. უარყოფს იმას, რომ ადამიანი არ არის უფლის პროექტი, რომ ადამიანი არის თავრთავად არსებობს და ის არის თავისი თავის პროექტი. ანუ ახლა ასეთი ის რომ გავაკეთოთ მაგალითად ინტერპრეტაცია ჩვენ, რომ ადამიანი დაიბადა, არის ესე რომ ვქოს პიროვნება არის ბუნებრივია, თავიდანვე არის არავინ და ის ნელ-ნელა აშენებს საკუთარ თავს. დი. ეს როდეს არის? და ანუ ჩვენ უნდა გავხდეთ არავინ. ჩვენ უნდა გავხდეთ არავინ. და სხვა შორის ძალიან გამიხარდა, რომ ამ აქამდე, ანუ ეს როგორ გითხრათ, საკმაოდ თული გასაგებია, როცა სარტრს ვკითხულობთ და კარგია, რომ აი ეს კარგად გავიგეთ, ასე ვთქვათ, ეს იყო ჩემი მიზანი. თავისუფალ ნებას თეონა, რა თქმა უნდა, აღიარებს რელიგია და თავისუფალი ნება არის და არჩევანის თავისუფლება არის ზუსტად ქრისტიანობა და ქრისტიანული ეგზისტენციალიზმი არსებობს, ხო? ანუ ამაზე ვლაპარაკობთ, უბრალოდ ჩვენ ვლაპარაკობთ ახლა ქრისტიანული ეგზისტენციალიზმის და ათეისტური ეგზისტენციალიზმის განსხვავებაზე. ანუ თორემ რა თქმა უნდა, თავისუფალი ნება და არჩევანის თავისუფლება არის ზუსტად
რელიგია. ანუ თავისუფალ ნებაზე ახლა დავაკეთე პატარა კომენტარს ამ შემთხვევაში. ესე რომ ვთქვათ, ქრისტიანული თავისუფლება, როგორც ახლა ვთქვათ, ქვეყანაში გვაქვს კანონმდებლობა და კანონის ფარგლებში თავისუფლება რომ მოიყვანოთ, ხო, მაგალითად. შეიძლება იქნას ითქვას, რომ ასე თავისუფლება რაღაც ესე მაინც დაახლოებით ქრისტიანული თავისუფლება. რაზეც ვთქვათ, გვეუბნება რომ ვთქვათ, ამის იქით თუ გადავართ ჩვენ, ანუ გვინდა თუ არ გვინდა, მაინც ასე არის, ხო? რაღაცას თუ გადავუხვეთ ჩვენ, ვთქვათ, უკვე იმას, ანუ დაირღვევა, ჩვენ ამოვარდებით ამ რაღაცა ქრისტიანული მოძღვრებიდან. ანუ სიგნალი. ხო, მაგრამ დაბრუნება შეგვიძლია, დაბრუნება შეგვიძლია მონანიების გზით და ეგ მონანიება არის უბრალოდ კათარზისი ქრისტიანობაში და აი ხელახლა დაბადება. ანუ დაბრუნება შეგვიძლია. ხო. თუმცა კი, რა თქმა უნდა, ანუ თუ ცოდავთ, ეს რა თქმა უნდა გვაგდებს ამ პარადიგმიდან. კი, და მეორე ხა საპირისპირო შემთხვევაში კი, როცა ვთქვათ, ანუ ეგზისტენციალიზმს გამოიხილავთ რაღაც არაქრისტიანულ ეგზისტენციალიზმს, ამ შემთხვევაში უკვე ნუ ჩვენ თქვით ჩვენ თავისუფლებას უნებლებია. რა თქმა უნდა, ჩვენ თავისუფლება რა არის? საკუთარ თავისუფლება ნიშნავს იმას, რომ ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ისევ და ისევ თავისუფლება. ეს არის მარტო. ზუსტად და საინტერესო რა მეთქვით, იმიტომ რომ ზუსტად ერთი კვირის წინ სანამ უქმედღეებს გამოაცხადებდნენ, ოღონდ ეს უქმედღეები, არ ვიცი, ონლაინ სწავლებას გასჭირდება, ვერ გავიგე, მაგრამ მოკარ. ხო და უქმედღეებამდე ლექციას რომ ვატარებდი, მაშინ ვაპარაკობდი ზუსტად ამაზე. სტუდენტმა მკითხა, რა არის თავისუფლება? რატომ უნდა ვესტრაფუადე თავისუფლებასო? აი, რატო არ უნდა მინდოდეს? რა, ანუ მის შეკითხვა დაიყო ნახეთ, რომ რატო უნდა მინდოდეს მხოლოდ თავისუფლება? რა არის თავისუფლების შედეგიო? ანუ ну ის გულისხმობდა, რომ ხო, ну აი რაღაცა ადამიანები აი რაც სარტრი ამბობს, ხო, რომ ეგზისტენციალისტო აბრალებენო ადამიანის წამოწყებების და სერიოზული საქმეების გაუფერულებასო, ხო, გაბათილებასო. აი ამას მეკითხებოდა, რომ ანუ აი რა სერიოზულ საქმეებში დამეხმარება ეხა მე ეს თავისუფლება, ხო, რომ რაღაცა წარმატებას მომიტანს, კეთილდღეობას მომიტანს, რას მომიტანს თავისუფლება? რატო უნდა ვესტრაფოდე მხოლოდ თავისუფლებას? და აქ პასუხი ეგ არის ზუსტად, რომ თავისუფლების შედეგი არის მხოლოდ თავისუფლება. ანუ რაც უფრო თავისუფლდები, ხვდები, რომ კიდევ უფრო თავისუფალი ხარ. ანუ ეს რა თქმა უნდა ტაძრებს და სასახლეებს ვერ ააგებს, მაგრამ თავისუფლება და თავისუფლები იქნებდი. ა ნებისმიერ შემთხვევაში სარტრის და ზოგადად ეგზისტენციალიზმის მიზანიც რა თქმა უნდა არის იმის გააზრება, რომ კი, ძალიან რთულია იყო თავისუფალი, ძალიან რთულია საკუთარ თავზე აიღო მუდმივი პასუხისმგებლობა, დაძლიო აბრაამის შიში, ეგზისტენციალისტი ამას ყვე აბრაამის შიში, დაძლიო აბრაამის შიში, აიღო პასუხისმგებლობა საკუთარი არჩევანის წინაშე, გააკეთო ის, რაც უნდა გააკეთო, რაც მიგაჩნია რომ სწორია, და გათავისუფლდე, იყო თავისუფალი. როგორც გითხარით, ამით ტაძრებს და სასახლეებს ვერ აიგებთ, მაგრამ თავისუფლები იქნებით. ეს არის ეგზისტენციალიზმის, ასე ვთქვათ, და ზოგადად ალბათ ფილოსოფიის მიზანი, რომ გაგვეთავისუფლოს. აი თავისუფლების თემაზე მოკლე კომენტარი ყო წინა გამოსვლას რომ პასუხო, თითქოს სარტრისთვის თავისუფლება არ არის რაღაცა მნიშვნელოვანი წერტილი, რას უნდა მიაღწიო, არამედ ის არის აპრიორული მოცემულობა ადამიანისთვის, საიდანაც იწყებს ის შემოქმედებას, მუშაობას, მოღვაწეობას. მაგის საპირისპიროდ ჰეგელი მიუხედავთ იმისა, რომ თქვათ ამბობდა, რომ გონებას ადამიანს შეუძლია გონებით შეიმეცნოს აბსოლუტ და ღმერთი, საბოლოოდ მაინც მიდის იქამდე, რომ სახელმწიფო არისო კანონები თავისუფლების განხორციელების ადგილი და სხვაგან მეორე განხორციელდება უბრალოდ აზრი არ ექნება. და მესამე კიდევ საფეხური უკვე სტადია ჩემთვის უფრო საინტერესო და ჩემს უმაღლესი არის კირკეგორი, რომელიც საუბრობს სწორედ აბრაამზე, რომელიც ასე ვთქვათ ეთიკურის ახდენს, ასე ვთქვათ ეთიკურის ტელეოლოგიური შეჩერებას უწოდებენ ამას, როდესაც ან არც სახელმწიფოს კანონები და არც რელიგიური კანონები მეორე მხრივ არ
არის არ გეღობება უკვე იმისთვის რომ ასე ვთქვათ თავისუფლება შეიმეს რომ ამ შემთხვევაში სინონიმებად წავს მას მერთი და თავისუფლება. ეს არის ასე ვთქვათ სამი სხვადასხვა სტადია მე როგორ სწავინახე და დამეთახმები თუ არა მაგრამ ძალიან საინტერესოა. ეს ზუსტად ძალიან საინტერესოა თქვენი. მინდა დაგეკითხა თუ თქვათ აპირებთ რომ აი თქვათ ამ თემაზე თქვათ კიკეგორს და რომ გავაგრძელოთ რა იმიტომ რომ აი ძალიან საინტერესო მოხსენება ჩვენ როგორც გითხარით 8 მაისს ანუ სექსშოპდავით ერთმანეთს ვილაპარაკებთ ნიცშეზე ნიცშეს მე ესე განსაზღვრე დავარქვი ლექციას არათუსტრას სიტყვა პირობითად თუმცა ვილაპარაკებთ ნიცშეზე ნიჰილიზმზე ვილაპარაკებთ იმიტომ რომ ნიჰილიზმი მოიზარდა ეგზისტენციალიზმიდან რა თქმა უნდა შევხებით ეგზისტენციალიზმსაც ნიცშეზე ვფიქრობ რომ კიდევ უფრო საინტერესო იქნება და თან ცოდვა გამხელილი ჯობია ჩემს აყვარელი ფილოსოფოსია ფრიდრიხ ნიცშე. ამ ცოდვას ვამხელ ხოლმე ყველა ლექციის ბოლოს, როცა რომელიმე ფილოსოფოსზე ვლაპარაკობ, რომ არა იცი, ჩემს აყვარელი ფილოსოფოსი მაინც ნიცშე. არ მიწყინო სარტრ. და ვისაუბრებთ რა თქმა უნდა კირკეგორსეც და კლავ ვილაპარაკებთ ასევე ეგზისტენციალიზმსაც. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეიძლება ერთს ვიკითხავ ერთი კითხვა თუ დიახ გისმენთ გაქვთ და ბოდიშს მიგდეთ ანუ თავისუფლებას ასე რომ ვთქვათ ჩვენ მაინც ვფიქრობთ რომ რაღაცა საზღვრები აქვს რა თქმა უნდა ბუნებრივია მაგრამ ადამიანმა შეიძლება რომ ვთქვათ ის საზღვრები ახალი საზღვრების შექმნას უნდა ადამიანმა პიროვნება თავისუფლების ახალი საზღვრები. აი, რამდენად შეიძლება ეს და თუ მისაღწევია, თქვათ, ეს საზღვრები, ამ ახალი საზღვრების დაწესება, თავად პირველი მანოს შექმნას. ამ ეს საზღვრები, როგორ ფიქრობთ მაინც თქვენ, თქვათ, რის მომდარი იქნება ზოგადად მაინც თავად ადამიანისთვის და თუნდაც საზოგადოებისთვის. ახალ სახელმწიფოს ხო არ შექმნის შემთხვევით, ანუ საკუთარ თავში. ამაზე ერთადერთი პასუხი შეიძლება მქონდეს. ეგზისტენციალიზმსაც და მეც როგორც შუამავალს თქვენსა და ეგზისტენციალიზმს შორის თავისუფლებას აქვს ერთადერთი საზღვარი. თქვენი მუშტის თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც ხვისი ცხვირი იწყება. სანამ ცხვირს არ ხვდება, თქვენ შეგიძლიათ აკეთოთ ის, რაც გინდათ. ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, თქვენ თქვით, რომ საკუთარ როგორც თქვით, ანუ საკუთარ თავში თავისუფლება იპოვოს, ანუ საკუთარი თავი გაითავისუფლოს, ამას გულისხმობთ, თუ უფრო სხვა რამეს კიდევ. აი, ანუ უფრო მე გულისხმობ იმას, რომ სხვა საზღვრები მეთქი, ანუ თავისუფლების ის თავისუფლება, ანუ ჩვენ უცხო ვისაუბროთ იმაზე, რომ არსებობს რაღაც თავისუფლების ტიპები, ის რომ აი ქრისტიანული თავისუფლება რაღაცა, ნუ სახელმწიფოში უნდა იყოს ეს თავისუფლება. აი სტავ ვქოთ იმის გარეთ ვერ გავა. ადამიანმა ხო შეიძლება რომ რაღაცა თავისუფლების სხვა საზღვრები მოიძიოს მეთქი, ანუ ეს ვიკულესფე მე. სხვა საზღვრებში დაიწყოს ძიება. ანუ ისე არა. ანუ ამ შემთხვევაში თავისუფლებას მე მგონი ამას რაღაც ნაწილობრივ ვილაპარაკე, ანუ თავისუფლებას არანაირი საზღვრები არ აქვს გარდა იმისა, რაც თქვით, ანუ თავისუფლება შენშია, თავისუფლება, მაგრამ არ სრულდება, როგორც თქვით, ანუ სულ არის ეს გათავისუფლების პროცესი და თავისუფლება არ არის რაღაც დესერტი, რომელსაც მთავარ კერძს არ მიატან, ანუ არა, ანუ თავისუფლება სულ უნდა მოიპოვო და ყოველ დროს და ყოველთვის ადამიანს ემუქრება ის, რომ თავის თავისუფლება ან დათმობინო, ან დათმოს. ასე რომ თავისუფლებას მუდმივად მოპოვება და ბრძოლა სჭირდება. ეს ერთი. და მეორე, ის რომ თავისუფლებას საზღვრები არ აქვს გარდა იმისა, რაც სხვის თავისუფლებას არ არღვევს, რაც სხვას არ ემუქრება, რაც სხვის სივრცეში არ იჭრება. ხო, არ ვიცი რამდენად ამ სამართლიანობის პრინციპი არ უნდა დაიყოს. ხო, რა თქმა უნდა. ერთადერთი ეს არის და იცით
თავისუფლება არის ისმის ასე, მე ხა გამახსენდა ურიელ აკოსტა, სხვა შორის ურიელ აკოსტა ძალიან კარგი სპექტაკლი არის, რომ დაიდგა სხვა შორის მარჯანიშვილის თეატრში, ოდესმე თუ გვეღირსა რამე სადმე წასულა რა, გირჩევთ რომ ეს სპექტაკლი ნახოთ. და ურიელ აკოსტას ფრაზა არის ასეთი, რომ ჩემი თავისთვის თვით ვარ ქვეყანა. ანუ თქვენი თავისთვის და ჩვენ თავისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ სამყარო და ამას არც ქრისტიანული ეგზისტენციალიზმი არ ეწინააღმდეგება პრინციპში. და ეგ არის თავისუფლება. აკეთო ის, რაც გაჩნია, რაც გესმის, მანამ სანამ არ არღვევს სხვის სივრცეს და სხვის თავისუფლებას. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ლექციისთვის. მე მგონი შეგვიძლია ნელ-ნელა დასასრულს კენ წავიდეთ, უკვე 2 საათია თქვენი დრო. კი, 2 საათია დავაყარე. კარგი აუდიტორია, ამინდა გითხრათ და იმდანაც სასწრაფოა თქვენ თვითონ აუდიტორიასთან ურთიერთობა, რომ მე სხვა ჩორს ეს ხანგრძლივად ნამდვილად არ მქონია არც ერთ საჯარო ლექცია თან Zoom-ში, მაგრამ იმდანაც აქტიურები ხარ და იმდანაც კარგი აუდიტორია, რომ ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ შევხვდებით ფრიდრიხ ნიცშეზე ვლაპარაკებთ, იმედია ასეთივე სიცოცხლისავე აუდიტორია იქნებით და ასეთივე დიდი ინტერესი გექნებათ. მადლობა ძალიან დიდი. დროებით გემჩნდებით, მეგობრებო, და ფუიეშ მაქს, მარა თავისუფლება უნდა მოვიპოვოთ. სხვა გზა არ არის. დროებით. მადლობა და ახამდე. გემჩნდებით. კარგად.